მელოდებით მეგობრებს. დაიწყეს მეგობრებმა შემოსვლა. ცოტა ხანის და დავიწყოთ, ეს გადაცემა ქუთაისიდან არის. დიდი მადლობა, ვინც შემოგვიერთა. ჩვენ ნელ-ნელა დავიწყოთ მეგობრებო და ვისაც სურვილი ექნება შემოგვიერთება ან შემდგომში ნახავს. როგორც უკვე ვთქვი, ეს გადაცემა მიდის ქუთაისიდან. მამა-პაპისეული სახლი და ეზოგარემო. ბოლო პერიოდში ხშირად ვარ ქუთაისში. დღეს კიდევ ერთხელ დავრწმუნდი იმაში, რომ რა ძნელია უბრალოდ ადამიანების ცხოვრება. 8 საათი ვიარეთ თბილისის დიდუბის სადგურიდან ქუთაისამდე, 8 საათი. ნუ ხალხი რას ლაპარაკობს ავტობუსში, ეს ცალკე საკითხია, უკვე საზოგადოება საოცრად გაყოფილია. ეს არ არის მარტივი სიტუაცია ქვეყანაში. და ბევრ ამაზე ბევრი რამე დამაფიქრებელია. არ მინდა რომ ეს გადაცემა ნიშნის მოგებით იყოს, რომ რას ნიშნავს ნიშნის მოგებით, რასაც რა პროგნოზებსაც აკეთებენ მეცნიერები უკანასკნელი 20-30 წლის განმავლობაში, ყველაფერი სწორია. არავინ მათ არ უსმენს. პრიმიტიულმა პოლიტიკურმა აზროვნებამ შეჭამა ქვეყანა, დაგვანგრია, დაგვაპირისპირა, ოჯახები გახო, მამაშვილი უკვე როგორ ელაპარაკებ ერთმანეთს. და მდგომარეობა ძალიან რთულია, როგორც ეს ჩანს. აშკარაა, რომ ჩვენ ძალიან დამოკიდებული გავხდით გარესამყაროზე და ხელისუფლებები, რომლებიც მოდიოდნენ ერთი, ესე იგი, ოპოზიცია ცალკე იყო ერთი მიმართულების ფულზე მიმული, ხელისუფლება მეორე მიმართულების ფულზე მიმული. ყველაფერი რაც კეთდება ქვეყანაში, კეთდება სესხებით და არასამთავრობო სექტორს, ამას არც ალავინ მალავდა და არც მალავს დღეს, ამოძრავებს უცხოეთთან შემოსული ფული. ანუ ერთიც და მეორეც, ხელისუფლებაც და ოპოზიციაც უცხოეთთან შემოსული ფულით მუშაობს. იმ ტრასაზე რომ მოდიოდით დღეს, ეს სწორედ სესხითაა გაკეთებული და ძალიან კარგად თქვა მძღოლმა, რომ 530 კილომეტრია სულ და 2021 წლის განმავლობაში 530 კილომეტრი გზა ვერ გავიყვანეთო, მით უფრო
რომ სასხებით არის ყველაფერი. ვერც ეთქვით ეს არ არის როგორც ეთქვიან ესეთი მარტივი სიტუაცია, ხალხში უკვე იმაზე მეტია ინფორმაცია, ვიდრე ეს წარმოგვიდგენია ჩვენ, ვინც ვანთ პოლიტიკაში, ნუ უფრო ვინც არიან ხელისუფლებაში, ისინი მე მგონი საერთოდ კურსში არაფერზე არ არიან. ძალიან ძიმე შეფასებებს აკეთებს ხალხი, მაგრამ ხალხში ამავე დროს არის განწყობა, ეს ყველაზე მომუტ, ასე იგი დამღუპველი და დამანგრეველი განწყობა. უბედურება გჭირს, არჩევნებზე არ წავალთ, იმიტომ რომ არც ერთი, არც მეორე და როცა ეკითხავს, აბა ვინ, სხვა ვინ? აი ესე წარმოგიდგენიათ, რომ აი რეალობა იქამდეა ქვეყანაში და იქამდე აი უსინდისოდ მუშაობენ ტელევიზიები, რომ აი არავინ არ არის ნაციონალური მოძრაობისა და ოცნების და მათი ნამსხვრევების გარდა არავინ ქვეყანაში არ არის. აბსოლუტურად არავინ არ არის. ორი წუთი დაელაპარაკები და იმ წუთშივე გასაუბრებიან რა კარგია, როგორ და რა. ორი წუთი არის საკმარისი იმისთვის, რომ ადამიანებს იმედით ჩაუნერგო და ნუ შესაბამისად განწყობა შეექმნას. მაგრამ ნუ ახლა როგორ წარმოგიდგენია თქვენ ყველასთან ვერ მიხვალ და ამიტომ ეს ტელევიზიები არავის არაფერზე არაკარებენ, აბსოლუტურად არაფერი არ იციან. როცა უთხარით რომ აი ეგერ პარტიებმა დაიწყეს დიდი მოძრაობა, რომ ჩვენ სხვა გზას ვირჩევთ, ეს რა გზა? ეს არის გზა ქართული, რომ არავის ფეხქვეშ არ გავეგოთ, არავისგან დავალებული არ ვიყოთ, მივხედოთ ქვეყანას, რომ ვეუბნებით იმას, რომ ჩვენ რეალურად გარედან მიღებულმა სესხებმა და ამ ფულმა ყველაფერი უსაქმური გავხდა ქვეყანაში, 80% პროდუქტი გარედან მოგვაქვს, ყველაფერი გაჩერდა, ემიგრანტების მიერ გამოგზავნული ფულით ცხოვრობთ, ანუ იმ ფულმა, რომელიც გარედან შემოდის, ქვეყანაში დამანგრეველი როლი შეასრულა, არა მარტო იმით, რომ თქვათ, ვიღაცა ვიღაცისგან ფინანსდება, არამედ იმით, რომ აი ეს ფული გონია საქართველოს გამომშვებული ფული. ფული, რომელიც ქვეყანაში ტრიალებს, ქვეყანაში არ არის შექმნილი. ეს ქვეყნის გარედა, ქვეყნის გარედან მოდის გზების და ამ კომუნალური რაცკეთება, ეს ყველაფერი სესხები აღებული, ის რაც არასამთავრობოებშია, ეს მოწამოსულია გარედან, ის რაც ხალხშია, ეს მოდის ემიგრანტებისგან. Ну მე ვამბობ ახლა, რა თქმა უნდა, 70-80% ასეა. 70-80% პირიქით რომ იყოს, რომ 70-80% იყოს ქვეყანაში გამომშვებული და 20-30% შემოდიოდეს გარედან, ესეც მძიმეა და თქვენ წარმოიდგინეთ, როცა 70-80%-ია გარედან შემოსული. Ну реалурат ихла ситуация, რომელიც არის, მე ამისი ბევრმა მომწერა, რატო განცხადება რატო არ გააკეთეო იმ დროს, როცა დაიწყო ესე იგი დაძაბულობა შეიქმნა რუსთაველის პროსპექტზე, მე მაინც 26 მაისს გამოვლილი კაცი ვარ და ნუ აი ვიფიქრე იმას, რომ სახში როგორ უნდა გავჩერდე და გავედი გარეთ. Да гавედი гарет, რომ აი რაღაც ვიფიქრე, რომ პოლიციელთან მივარ, ვიღაცასთან მივარ, მე მივიღე პირველ დათმას, მაგრამ მივედი და ჩავედი იმ დროს, ოდესაც ახალგაზრდებში შემოძახილი იყო იმისი, რომ ესე იგი ივანიშვილს რა და ასე შემდგომ და მე უმძიმესი სიტყვები. ჯო მე გარკვეული ჯგუფი გამოვიყვანი ახალგაზრდებს და ვეუბნები, რომ ჯო ამით ივანიშვილის საქმეს აკეთებთ მეთქი თქვენ აქ ვინმე ხო არ არის შემოსული, რომ როგორ გონია თქვენ ახლა ხალხში განწყობა, როგორ ყალიბდება მეთქი, რომ დედი ივანიშვილზე რო ამას ამბობ, ივანიშვილს რა და მე უმძიმეს სიტყვებს, რომ აღარ ვლაპარაკობ იმაზე, რომ მარხვის დღეებში, ნების კვირაში აღდგომა მოდის, საერთოდ ხმამაღალი ლაპარაკი არ შეიძლება, ხმამაღალი სიცილი არ შეიძლება, დავანგრიეთ ჩვენი ეკლესია, ჩვენი სულიერება, დავანგრიეთ ყველაფერი და რომ ეუბნები ამას, რომ ვინმე პროვოკატორი ხო არ გყავთ, აბა ამას პროვოკატორს გარდა ვინ შეიძლება მეთქი ამას ლაპარაკობდეს დღეს? და აი ზუსტად ავტობუსში მოვისმინე, რომ ამ ახალგაზრდებზე ლაპარაკობენ, რომ აი ესენი რა ახალგაზრდები არიან, ესენი ქართველები არ არიან, ესენი ვინ არიან, რომლებიც ვთქვათ ასე იგინებიან და რაღაც, რატო აკეთებენ ამას? აი ეს ახლა არიციან, იციან, ესენი გაცვნილია ძალიან ბევრი იქ, მაგრამ ეთყობა ამათ რადიკალიზმია ამათთვის თავარი, რომ აი ხალხის გარკვეულ ნაწილს რადიკალიზმი მოწონს და აი ეს იყო თავიდან თითქოს უკრაინაში ცოველაპარაკები ხალხს უკრაინაში ამბობენ იმას, რომ ვერავინ წარმოიდგენდა თუ ასეთი რამეები განვითარდებოდა უცბად. არა მარტო იანუკოვიჩია ლაპარაკი, ხალხშიც კი წარმოდგენა არ იყო, მაგრამ იმ რადიკალიზმმა, იმ ჯგუფებმა, რადიკალურმა ჯგუფებმა, რადიკალურმა განცხადებებმა ხალხში გარკვეულ ნაწილში შიში და ამკვიდრე და ის შეშინებული ხალხი ან ხმას არ იღებდა, ან მიეკედლა ამათ და ნუ შესაბამისად ამან გამოიწვია ყველაფერი. Ну, რა თქმა უნდა, ახლა რეალურად ყველაფერი საქართველოში თუ ხალხმა და მე ჩემი სამშაბათის გამოსვლა ტელევიზია ქართულ TV-ზე, რაც გადაცემა რომ აქვს, იქ იყო და დევს საიტზე, მე ამბობ, რომ დღეს ხალხს
სწორედ ხალხს, მხოლოდ ხალხს აქ შეუძლია რომ ესე იგი აცილოს ქვეყანას ეს დაპირისპირებაც ომიც ესე იგი დაასრულოს ქვეყანაში გარედამოკიდებულების ეს მაღალი ხარისხიც და გარედან მართვა მართული ხელისუფლებების დაასრულოს და რაც თავი აღმშენებლობითი პროცესი დაიწყოს, მაგრამ ეს ასე ადვილი გასაკეთებელი არ არის. ეს ძალიან ძნელი და რთულია. დღეს ჩვენ კიდევ ეს დღეებია ვაანალიზებთ მეცნიერთა კონგრესის მიერ შემუშავებულ დოკუმენტებს, გადავხედეთ და ვთქვით, რომ აი პროგნოზები, რომელიც იყო ჩამოყალიბებული, ყველა პროგნოზი გამართლდა რა იმიტომ, რომ ვთქვათ, აი ეს ამას არ უნდა ძალიან დიდი რამ, რომ ეს ყველაფერი აშკარად დევს, როგორც იტყვიან, აი ზედაპირზე დევს ყველაფერი, რომ აი უნდა იმოქმედო, ესე იგი აი პროგრამა უნდა დაგეწერა, რომ აქამდე მიგეყვანა ხალხი. წინს ძალიან ბევრს რომ დღეს ან ოცნებაზე ან ბატონ ბიძინავანიშვილზე რომ იტყვი რაღაცას ვინმეს გონია რომ მათ ებრძვი, ისინი თავის თავს თვითონ ებრძვიან და მიიყვანეს ქვეყანა აქამდე. თქვენ ვისიცავთ ბატონებო, ჩვენ პარტიის დაცვა გვინდა და ესე იგი მის საპატიო თავმჯდომარის თუ ქვეყნის დაცვა გვინდა. შეიძლება და ორშაბათს იმ ესე იგი იმ მიტინგის ჩატარება რომელიც ჩაატარეს და აი რომელიც მოსახლეობის დიდი ნაწილი ვინც იყო ჩამოსული იქ უკვე ამათ მხარეს გადავიდა ამ დარბევების და იმის გამო შეიძლება და ეს ოგაკეთებულიყო მით უფრო რომ ბიძინავანიშვილი გამოვიდა და ნუ რაღაც გაუგებარი რამ თქვა რომ ზუსტ დროს და კარგ დროს ჩავატარეთო ვინების კვირაში ბატონო ბიძინა ხალხის ჩამოყვანა შეწუხება ესე იგი და ლანძღვა გინება ეს არის ეს ქართული ეს არის მართმადიდებლობის მტრობა და მართმადიდებლობის წინაამდე ბრძოლა ამაში აქ ყვათ მერე და ცხადია რომ ისინი შეიძლება ამის გარეშეც ამას გააკეთებდნენ ოპოზიციის წარმომადგენლები მაგრამ მე მინდა კითხო თქვენ რასაკეთებდა თქვენი უშიშროება თუ ამდენი ვინმე გაცვდნეს და აშკარაა უკვე რომ ვთქვათ ეს სისტემა დამუშავებული აქვს მათ როგორ უნდა შეგრიბონ ძალიან ესე იგი დიდი რაოდენობა ხალხი ამას დიდი მექანიზმი არ უნდა იყო ადრე სამოქალაქო დაბდაცვის სისტემა მე როდესაც ქალაქის საბჭოს ქალაქის აღმასრულებელი კომიტეტის თავმჯდომარე ვიყავი რამდენჯერმე ჩაგვიტარებია ესეთი რამ რომ დილით აცხადებდი ვთქვათ ესე იგი იწყებოდა განგაში ну ეს რა თქმა უნდა ცრუ მაგრამ ამოწმებდი ვინ როგორ იყო მზად და რეალურად მოქმედებაში მოყავდა სისტემა 1 საათის განმავლობაში სერიოზულად მოქმედებაში მოყავდა სისტემა ეს აღებული აქვს ეს ესე იგი ეს ყველაფერია გამოგონება კი არ ჭირდება ამას და არიან 20 თავები 30 თავები 40 თავები რაღაც ისინი რომელსაც გარკვეული ხარდაჭერა აქვს ზოგს ფინანსური ზოგს რაღაც და ასე შემდგომ ეხლა კიდე ერთმა ორმა პიროვნებამ მითხრა რომ მე გამოვედი აქ იმიტომ რომ ჩემს იმას ვიცი მივიღებო იმიტომ რომ აქტიურობს ძალიან მე ხვალზე დაუძახებენ რაღაცა შეთავაზებენ ანა 1000-ისი ბინძურე ტრიალებს ამის უკან მე ვამბობ იმას რომ ქუჩის პოლიტიკა არის დამღუპელი პოლიტიკა საქართველოსთვის მონკალედ რაც გინდათ მითხარით ერთი ქუთაისიდან ვაკეთებ ამ გადაცემას აი ვინმე მითხას რომ ოდესმე მიტინგის მომხრე ვიყავი ოდესმე ყველა მიტინგს რომელსაც ოპოზიცია ატარებდა მივდიოდი გამოვდიოდი სიტყვით უშიშრად და პირიქით როცა იკრიბებოდნენ ჩემს წინააღმდეგ ბაზრობები რო შეკრიბა მიხეილ სააკაშვილმა 97 წლის 1 აპრილს როცა დავით ღამაშენობის პოსპექტს ოტია ოსელიანთან ერთად ხეივანს ვაშენებდი და იმ დღეს ბაზრობები რატო იმიტომ რომ მე ვთქვი რომ თურქულ პროდუქტს არ გავყიდით გარდაშემოტანილ პროდუქტს არ გავყიდით ყველაფერს და ვამბობდით რომ თუ ამას არ გააკეთებს მთელი ქვეყანა დავიქცევით მათკი 97 წლის 1 აპრილზეა ლაპარაკი კავკასიაზე მერე კავკასიის ის არც მიწვევს არც უნდა არც გზნობს პასუხისგებლობას ესე იგი მისი ხელმძღვანელი წამოწოლი როგორ ელაპარაკება და ხან ერთ მხარესაა და ხან მეორე მხარესაა და ხან მის გაიგება ფეხქვეშ და ხან მის გაიგება ფეხქვეშ სირცხვილი ეს ყველაფერი სირცხვილი ძალიან კარგად იცით რაც გააკეთეთ მაშინ თქვენ და რაც დაუჭირეთ ხარი და როგორც დაუჭირეთ და მიმიწვიეს გადაცემაში და როცა ვთქვი რომ აი დღეს დაიქცა ქვეყანა იმიტომ რომ ქართული ყველაფერი ქართული მოგდა იმის გამო რომ ესე იგი მე ეს გადაწყვეტილება მე არ შეცვალე ეს გადაწყვეტილება რაღაცა იმის მაგრამ მე ამ დეტალებს ვამბობ რატო იმიტომ რომ ხალხში გამოვედი და ხალხში გავდიოდი პირდაპირ ვეუბნებოდი ხალხს რომ მე თქვენ იმდენად მიყვარხართ რომ არ შევცვლი ამ გადაწყვეტილებას რატო გეშინიათ კი ვიღაცა შეგაგინებს მე ადრე უდიდეს ფეხბურთელს დავით ყიფიანს როცა ცხეთაში
Kutais Torpedosa da Tbilisi Dinamos tamoaș raga seriozuli gaugebroba moqta moqta vigatsam shiagina deda da datu qipians da gadmoqta imaze khlo mains Tbiliselebi iqten ziritatchi da chven ert sektorshi vijegit nu Kutaiselebi me sqvagan vijegi mara mere chavjegi chvenemta ro dametsqlerebia mere sagamos televiziebshi rotsa migvitsies me utkhari ro politikos da pegburteli ertmanets imidgavan ro politikashi ro midis katsi da pegburchi unda itsode ro ma shiagineben და უნდა იცოდე რომ ეს კი არ უნდა აიტანო, უნდა შეგაწუხოს ამან, მაგრამ ამაზე რეაგირება არ შეიძლება მეთქი. ხელისუფალს რო დაგელაპარაკებიან მძიმედ, ეს ლოგიკურია, მაგრამ ისე არ უნდა უპასუხო, როგორც ქალაქის მერმა უპასუხა და ან კიდე ძალიან ბევრი ვინმე რომ პასუხობს. თმენის ძალიან დიდი მოვალეობა გააჩნია ხელისუფალს, თმენის ძალიან დიდი მოვალეობა გააჩნია. თქვენ ყველაფერი შეცვალეთ, გადააბრუნეთ, გადაატრიალეთ ქვეყანაში და გონიათ რომ თქვენ უძლებელები ხართ. Aravin uzlebeli ar arī am kveqanaze da nu ik nu ragats poza nu moirget tken tken miiqvanet kveqana arreulobamde am shemtkhovashi vin ari martali vin ara amas didi khania mesnierta kongresi ambobs ar aris ukve iset fazashi shevida da pirispireba dges zalyan znelia gaarkvio vin martalia vin ara pirikit ertrames ambobden mesnierebi rom rasats opozitsia ambobs khelisuflebaze martalia da rasats khelisufleba ambobs opozitsiaze martalia თქვენ სხვის მიმართ ხართ კრიტიკული, მაგრამ თვით კრიტიკული არც ერთი არ ხართ საკუთარი თავის მიმართ. ეს ძალიან ძიმე რამეა, ძალიან რთული რამეა. ამას ეს დღეს გადამრჩენელი შეიძლებოდა ყოფილიყო თვით კრიტიკული ხელისუფლების პირობებში. მეცნიერთა კონგრესმა რაც შეთავაზა, რაც ავიკითხეთ ჩვენ, აი ეს დოკუმენტი, რომელსაც დღეს არ მინდა კიდევ ერთხელ, მაგრამ დევსაიტზე იქ იყო ერთი რამ, რომ ასეთი ფორმით ამ კანონის გატანა არ შეიძლება. Arts agenti არ უნდა უწოდო, arts კიდე უცხოური გავლენის და ასე შემდგომ, პირიქით ფულის გავლენა პოლიტიკაზე, ფულის საერთოდ ფული უნდა იყოს ყველანაირად, ესე იგი აი კონტროლის ქვეშ, აბსოლუტურად ყველანაირად კონტროლის ქვეშ, ისე როგორც ეს ამერიკაშია, ისე როგორც დღეს სხვაგან და სხვაგან, დღეს ერთ-ერთი პიროვნება მეუბნებოდა რომ ეს კანონი თქვენი რა არის, ისრაელში რა გვაქვს ჩვენ კანონიო და იმ პიროვნებას მოიწვე მეგადაცემაში და ნახავს და მოყვება ისრაელში როგორი კანონი აქვს მიღებული და ან თუნდაც ბალტიისპირეთში ველაპარაკეთ დღეს და მითხეს როგორი აქვს მიღებული. ეს რუსული, ეს რუსეთის უბედურებაა, ეს რუსული რო ქვია ამას. ძალიან კარგად იციან რომ ეს რუსული კი არ არის, მაგრამ ხალხი გამოვა მაშინ, როდესაც იძახებ რუსული, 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 იმიტომ რომ ზიზღია რუსეთის მიმართ და დაიმსახურა ეს რუსეთმა და ყველაფერს ვინმე რო არ მოწონთ რუსეთისა ვიღაცას რო ლანძღავენ რუსეთისა ოპოზიციას აქამდე ასე იყო რომ ოპოზიცია ხელისუფლებას ეძახდა რუსულს, რუს ხელისუფლება ოპოზიციას ეძახდა რუსულს, იმიტომ რომ ამ რუსეთის მიმართ არის ზიზღი. საერთოდ იმდენად ზიზღი ჩამოყალიბდა, რომ ეს უკვე საქართველოსთვის ხდება უბედურება. მეზობელია და გინდა არ გინდა, ეს არ მოუდგენელია ამ ზიზღით, ამ და მით უფრო საქმე გაქვს ისეთ ქვეყანასთან, რომელსაც ძალიან ადვილად აი დღეს დაკავებულია, თორემ ისეთ გადაწყვეტილებას მიიღებდა ის, რასაც ქუჩაში ყვირივართ, ქუჩაში ლაპარაკობენ, ახალგაზრდები გამოდიან, მათ არც ევროპა იციან რეალური და რეალური ევროპა ვინც იცის, ის ცოტა სხვანაირად ლაპარაკობს. რა თქმა უნდა, უნდა ევროპა, რა თქმა უნდა, უნდა ისინი, მაგრამ ევროპაში მცხოვრებმა დღეს ერთმა პიროვნებამ მითხრა ძალიან გამოკვეთილად, კაცო ჩვენ ერთ რამეს ვერ ვაქცევთ ყურადღებასო, უფალმა ჩვენ მოგცა ტერიტორია, ადგილი საცხოვრებელი, სადაც ვართ აზია ევროპის გასაყარზე და ლაპარაკი იმაზე რომ ჩვენ არა ვართ აზია, ეს ნიშნავს ძალიან მძიმე განწყობის შექმნა საქართველოს წინააღმდეგო. კი ბატონო, გინდოდეს ევროპა, ამაზე ხო არ არის ლაპარაკი, მაგრამ ნუ ილანძღები ისე რომ ნუ იპირისპირებ აზიას, ჩვენ ამ გაუცნობიერებელი პოლიტიკით აზიას დავიპირისპირეთ. კაცმა არ იცის, მე ყოველთვის ისტორიკოსები, დიდი ისტორიკოსები მეუბნებოდნენ რომ ესე იგი გამონათქვამი რომ არის ასეთი რომ სოფლიო დიდზე დიდი რამ არის, ეს პლატონს აქვს ამოყენებული აი და თანაც ეს პლატონამდე ნათქვამია, იმან უბრალოდ გამოიყენა ის მის ფუგებში რომ სოფლიო დიდზე დიდი რამ არის და ჩვენ მის უმცირეს ნაწილში ცხოვრობთ ფაზისიდან ჰერაკლეს სვეტებამდე. ფაზისი არის მდინარე რიონი, ჰერაკლეს სვეტები არის გიბრალტარის სრუტე. მე ქუთაისში მეუბნებოდნენ ძალიან სერიოზული ისტორიკოსები რომ რიონის ერთ მხარეს აზია, რიონის მეორე მხარეს ევროპაა და ნუ ეს ჩვენ ხშირად ვეუბნებოდით რომ ევროპაში ცხოვრობ, მე აზიაში ცხოვრობ, ის აზიაში ცხოვრობს, მე ტერიტორიულად სადაც ვარ ახლა იმ გაგებით რომელსაც მე ვლაპარაკობ ევროპაა, ანუ მე სადაც ცხოვრობ, მაგრამ იქეთ მეორე მხარეს
ეს აზია, ანუ ეს ისტორიკოსებში იყო, მე არ ვამბობ ქუჩაში მოყოლილი ამბავს, ხო? Ну, თქვა არაერთი და ორი ისტორიკოსი ამტკიცებდა ამ და სერიოზული ის ქონდა ამას, საფუძვლები ქონდა ამას. ამიტომ ჩვენ არ შეიძლება ბატონებო რომ აი ასე შევაქციოთ ზურგი ერთ მხარეს, ასე შევაქციოთ ზურგი მეზობლებს, არ დავაკვირდეთ რა განწყობაა მეზობლებში და არ დავაკვირდეთ ეხლა რა თქმა უნდა რუსეთს უნდა კავკასია აიღოს. ამიტომ საქართველოს პლასტარმად იყენებს. არ უნდა წამოვეგოთ ამას. რა თქმა უნდა დღეს ამერიკას უნდა რომ კავკასიაზე კონდეს დადებული ხელი ზემოდან და ამიტომ ის მუშაობს და საფრანგეთმა უკვე სომხეთში დაიწყო და ნახეთ როგორი გადაწყვეტილება მიაღებინე მიიღეს იქეთ და აზერბაიჯანს უჭირავს დღეს ისეთი პოზიცია რომ ის ამბობს მე აზერბაიჯანისთვის ვარ. დამთავრდა არც ევროპა მინდა, არც არავინ არ მინდა და რუსეთთანაც თანამშრომლობს, ევროპასთანაც თანამშრომლობს და თავის როგორც იტყვიან, თავის ადგილი მიუჩინა ყველას. და ჩვენ ვერაზროს ვერ შევძელით. მე ყოველთვის ვწუნდებოდი იმაში, რომ აი კავკასიის ერთიანობა რატო არ უნდათ? ერთიანი კავკასია ვერავინ ვერ გაბედავდა ვერაფერს. მაგრამ სომხეთი და აზერბაიჯანი დააპირისპირეს. ჩვენ აგერ ყველაზე ჩვენს დიდ ძმებთან, ოსებთან, ოსების და ქართველების ურთიერთობა ძალიან ბევრ რამეს განსაზღვრავდა კავკასიაში. ჩვენ ერთმანეთთან დაგვაპირისპირეს. ესე იგი აგერ აფხაზებთან კიდე როგორი ცირთულეები შეიქმნა. ანუ პრაქტიკულად აი დაშალეს, ბერთოლეს მარილივით დაშალეს. კავკასია რატო? იმიტომ რომ ერთიანი კავკასია, ანუ ცივილიზაციის სათავეა კავკასია ვამბობენ. ჩვენ დღეს რეალურად გვჭირდება ერთიანი კავკასიური რაღაც ისეთი მოდელი შექმნა, რომ აქ არ არის ლაპარაკი ყველაფრის ერთიანობაზე, მაგრამ ერთიანი ეკოლოგიური სივრცე, ერთიანი სამრეწველო, ერთიანი რაღაც, რომ რაღაც ურთიერთობები იყოს ერთმანეთ შორის. და ბატონ ზურაბ ხუნელიძეს ეს უნიკალურად აქვს ჩამოყალიბებული, რომ ჩვენ სათითაოდ ყველას დაგვამარცხებენ, ჩვენ ერთიანი როცა ვიქნებით კავკასია, მაშინ ჩვენ პოლიტიკას გავატარებთ კავკასიის და ეს იქნება მნიშვნელოვანი. ყველა რეგიონმა შეძლო ერთობა გარდა კავკასიისა. კავკასიაში ეს ყველაზე მძიმე და ყველაზე რთულად არის. ნაცვლად იმისა, რომ ჩვენ ამ საკითხებზე ვიყოთ ორიენტირებული და გვინდოდეს ურთიერთობა ევროპასთან, ამერიკასთან, ყველასთან, მაგრამ კავკასიაში ცხოვრობთ და კიდევთხელ ვამბობ იმას, რომ კავკასია სათავე ძალიან ბევრი რამის და კავკასიაში უკვე რაც აღმოჩნდა ყველაფერი აქ ჩვენთან დმანიშია თუ კავკასიაში ძალიან სერიოზული გერმანელმა მეცნიერებმა გააკეთეს დასკვნა, რომ დასკვნა გაკეთებულია იმისი, რომ აი თეთრკანიანთა რასა კავკასიიდან არის და ის ქალი რომელიც ისიც არის თეთრკანიანი აქედან საქართველო ქართველია რეალურად. ეს ჩვენ მოსაზრებას კი არ ვამბობ, ეს ძალიან სერიოზული დასკვნა საერთაშორისო და განსაკუთრებით გერმანელი მეცნიერების ინიციატივით მოხდა ყველაფერი ეს. ჩვენთან ეს ვისაც არ უნდა დაელაპარაკო, სხვა შორის იმ 15-20 წუთის განმავლობაში რო დაველაპარაკე იმ ახალგაზრდებს, მერე აღარ მცილდებოდნენ. და იმდენად მეთხარი მე მიჭირს იცით გაჩერება იქ, სადაც აღდგომის ვნების დღეებში ასე იგინებიან მეთ კიდე. მიდით რა თქვენებთან უთხარით, რომ თქვენ ამით ბევრ ვინმესაც კარგავ და ხალხს განიწყობთ. მეგონა რომ იმის შემდგომ არ იქნებოდა დღეს კიდე რაღაც გინება და აი ავტობუსში კიდე ერთხელ დავწუმდი იმაში, რომ ხალხი ლაპარაკობს, რომ ესენი ვინ არიან და ხუნვეიბილები და რა სიტყვები არ გავიგონეთ დღეს. რატო აკეთებთ ამას? რა გვინდა ეს? რა არის ეგ? მართლა ვინმეს ინტერესებში ხო არ არის ეს ყველაფერი და მართლა ყველა სხვის ინტერესების მიხედვით ხო არ მოქმედებთ? გასაგებია, ხელისუფლების მოქმედება ჩანს რეალურად. ხელისუფლება ხედავს იმას, რომ ამერიკამ, ევროპამ აითვალწინა ეს ხელისუფლება იმის გათვალისწინებით, რომ 10 წლის მერე ნებისმიერ ქვეყანაში ცვლილებები ხდება. ამათ აიღეს და თქვეს, რომ ჩვენ ვართ და კაცი არ გამოდიოდა იმედან მართავს გარედან და ნუ ეხლა ეს მიუღებელია რა თქმა უნდა ევროპისთვის და წარმოუდგენელია. ბიძინა ივანიშვილი არ არის საზოგადო პიროვნება, ეს არ არის ევროპული ტიპი, ეს არ არის ამერიკული ტიპი, ეს არის ჩაკეტილი ტიპი უფრო რა თქმა უნდა რუსული მიმართულების და ჩვენს გადაგვიყვანა ამ იმაზე და ეს მონური ფსიქოლოგია დაწესდა ქვეყანაში. რა უბედურება ყოფილი ეს ფული, რა არის ფულმა დაიპყრო ეს არასამთავრობო ორგანიზაციები, ოპოზიცია მუდმივად სხვის ფულზე იყო ესე წურბელასავით და ხელისუფლებაც 50-25 წლის განმავლობაში სხვის ფულზეა. ოღონდ ერთი მოდის ვითომ საქართველოში მშენებლობისა და აღმშენებლობისათვის, რომელიც კორუმპირებული გახდა თავიდან ბოლომდე და მეორე მოდის იმიტომ, რომ აი ხელი შეუწყოს და დაძაბულობას და პირისპირებას და ვითომ ჩვენ დავკარგეთ თავარი
რაც გითხრა ილია ჭავჭავაძემ ყველა რო გაიძახით ახლა ასე იგი მამული ენას არ წმუნება ამას ამბობს ტრამპიც ამას ამბობს ბაიდენიც ამას ამბობს ევროპაში ყველა მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ილია ჭავჭავაძემ თქვა რომ საქართველოს ერის ბუნებიდან გამომდინარე უნდა იმართებოდეს ქვეყანა ერის ბუნებიდან გამომდინარე უნდა იმართებოდეს არა ამერიკული და ევროპული სტანდარტები და რუსული სტანდარტები. არამედ ერის ბუნებიდან გამომდინარე. ხო უნდა დავჯდეთ და ხო უნდა ვთქვათ რა არის ეგ? რა ნათქვამი ეს? რატო თქვა ამ გენიალურმა პიროვნებამ და ამ დიდმა გენიოსმა? ქართ ესე იგი ერის мама წოდებულმა პიროვნებამ რატო თქვა ეს ყველაფერი? ან რატომ დაჭირდა ვთქვათ აი გაბრიელ ქიქოძის დაგზალვაზე გელაჩი ეთქვა რომ ერთმანეთის ესე იგი ბედნიერი მორიგება ერთმანეთის შეუბღალავად და დაუმონებლად რატო ეს მთავარი მიმართულებაო ჩვენ რას ვაკეთებთ ყველაფერში ვებძვით ილია ჭავჭავაძეს და გავიძახით იმას თანაც არასორად ვამბობთ ენა მამული სარწმუნოება არ არის მამული ენა სარწმუნოება ამას ყველა გაიძახის საქართველოს უპირველეს ყოვლისა ჩვენი იყო ეს მაგრამ ტრამპმა რა თქვა რომ მივიდა იქ იგივეს ამბობს ბაიდენიც ამერიკა უპირველეს ყოვლისაო და რასაც მოქმედებს ბაიდენი ეს მეტი არაფერი არ არის რასაც ამერიკა დღეს მოქმედებს საქართველოსში და რუსეთთან და უკრაინაში ყველგან სწორია იმ თვალსაზრისით რომ თუ მას უნდა იყოს ჰეგემონი და ერთპოლუსიანი იყოს ქვეყანა მაშინ უნდა მოიქცეს ისე როგორც იქცევა ანუ ის ამბობს რომ მე ვარ ამერიკა ვარ მე და მე უნდა ვიყო და არავის სხვა რუსეთი ეუბნება არა მარტო შენ სხვაც უნდა იყოს ჩინეთს ამას ეუბნება ეს ომია, სოფლხედრობრივი ომია ეს. და არ არის ერთს უკრაინის ომი და არც საქართველოს ომი არ არის. აი რეალურად სხვა რამე, ჩვენ ხო უნდა ერთხელ ხო უნდა შევიკრიბოთ სადმე და რაღაც ხო უნდა უთხრათ ერთმანეთს ადამიანურად, კაცურად, რომ რაღაც ისეთ გარემოში თუნდაც ეს თბილისში არ იყოს რაღაც 15-20 კაცი დავჯდეთ და ვთქვათ რომ მოდით რა არის დღეს ქართული და ჩამოწეროთ რაზიც შევთანხმდებით. 1 2 3 4 5. რას ამბობს? მეცნიერები რას ამბობენ? მთავარში ერთობა, ეს ბიბლიური პრინციპია აღებული, მთავარში ერთობა, მთავარი სამშობლოა, სადავოში თავისუფლება, სადავო პოლიტიკური ხედვა, ამაში თავისუფალი ვართ ყველანი, მაგრამ ყველაფერში სიყვარული, არავითარი ლანძღვა, არავითარი დაპირისპირება. მე ამ დღეებში მოვისმინე გერმანიის ბუნდესვერში გამოსვლები რომ არის და ქალბატონმა გააფრთხილა ომის პარტია რო უწოდა, თქვენ არა ომის პარტია რო უწოდებ, თქვენო იმის უკრაინის ომის მომხრეები ხართო, ძირითადში აქო გაუსწორა სიტყვებს და უკვირდიო უთხრა. აქო არა ვართო ყველანი ამის ისა და ეს არ არის საპარლამენტო ენაო. საპარლამენტო ენა არ არის ესო. რო უკრაინის მომხრეები ხართო, ძირითადი ეს არ არის საპარლამენტო ენაო. ვიდრეში მეორე შეკითხვის დასმის უფლებას მიცემდა. თქვენ ახლა ამნაირ ამეებზე არც დრო გაქვთ, ვერც არც აუცილებლობა არ არის, მაგრამ მე ხო ვალდებული ვარ და მე რო ვალდებული ვარ, ეს ხო მინდა ზოგიერთი რამ გითხრათ თქვენს და შევხედოთ რა, თქვა და ესე იგი თქვა ისეთი რამ რომელიც გაგვაერთიანებს ხალხო. მე დღეს აი აგერ ავიღე რომ გამოვიდა პირველი გაზეთი. ამას ქვია ქართული. მხოლოდ ქართული, მხოლოდ ქართული გზა. ეს არის ერთი 15 წლის წინ გამოცემული პირველი. გამეორებული მე როდესაც მოვიდა ბატონი ბიძინა ივანიშვილი. რა არის ამ დოკუმენტში შეტანილი? ნახეთ, აი მე რო ვკითხულობდი ამ დღეებში. ესე იგი, რა დოკუმენტებია შეტანილი? მოქმედების მანიფესტი, ერთი სამშობლო, ერთიანი ერი, გაერთიანებული სახელმწიფო და მეორე არის ქართული, მხოლოდ ქართულის გა ქვეყნის გადარჩენის სხვა გზა არ არსებობს, ქვეყანა ერის ბუნებიდან გამომდინარე უნდა იმართებოდეს. და აქ არის ანალიზი ქვეყანაში არსებული მდგომარეობის. ეს დოკუმენტები, გაზეთი. თქვენ წარმოიდგინეთ ეს რა გაზეთია? ეს ერთ-ერთ ფირმას ვხარით რომ გაიტანეთ, გინდა დაარიგეთ და გინდა გაყიდეთ როგორც გინდათ თქვენ, მაგრამ ნახეთ მე შევთანხმდით და ხელი მოეწერა რომ 21-რად გაიყიდებოდა და ჩვენ 21-ს გადაუხდიდნენ ქართული ერთობის დარბას. მოვიდნენ მერე და წყალი ჩამოვიდაო, გაგვიფუჩეს ყველაფერიო და ერთი თეთრი არ მიცეს და ის პიროვნება რომელიც აი აქ არის დღეს ვინც ეს გააკეთა ხელი მოაწერა და წაიღო 5-6 თუ 10000 ცალი გაზეთიდან 100-100 იმით რომ 1000 თუ 1500 ლარი ჩაირიცხა ქართული ერთობისთვის არაფერი დაზიანდაო ყველა გაგვიფუჩეს ანუ ეს გაზეთი არაწყობდა არავის აი წარმოიდგინეთ თქვენ რა ხდება ქვეყანაში მე ამიტომ ვამბობ იმას რომ ჯო რაღაც არის ხალხმა უნდა რაღაც სხვა გადაწყვეტილება უნდა მიიღოს. მე ვარ მონაწილე ძალიან ბევრი რამის და ისoret იმ მონაწილეობის გამო იყო რომ მე ბოლოს წავიკითხავ იმ წერილს რომელიც
რა ბოლოს და ბოლოს ახლა გავიდა მართლაც 15-16 დღერაც პრეზიდენტს მიმართეთ და ერთი ზარი არ მოსულა იქიდან. რომ ან წერილი მივიღეთ, ან რაღაცა დროში შეგხვდები, დაგელაპარაკებ, ჩვენთვის არ ცალია პრეზიდენტს. გასაგებია, კი ბატონო, მაგრამ ჩვენ სამაგეეროდ შევეცდებით იმას, რომ ხალხს გავაგებინოთ და დაბეჭდოთ ეს რა მივწერეთ ჩვენ 17 რიცხვშივე, რა დავწერეთ, რა გაუგზავნეთ პრეზიდენტს. დღეს უკვე ხედავთ, რომელი ორ კვირაზე მეტი გავიდა იმის შემდგომ და არავითარი რეაქცია რო არ გაუკეთებია. ამას ბოლოსკენ წავიკითხა, მაგრამ მანამდე მინდა გითხრათ, რომ მე ვარ მონაწილე პარლამენტის პირველი ეროვნული მრავალპარტიული პარლამენტის წევრი ვიყავი. მოხდა უდიდესი შეცდომა. აი შიგნით, შიგნით, ვითომ ერთმანეთს პრინციპულობა დაუმტკიცეთ და ესე იგი ამ შემთხვევაში აბაშიძემ ცურჯროლი შეასრულა, ვინც ყაზბეგში მყოფ იმასთან პირველი მივიდა რა ქვია ბატონ ზვიად გამსახურდიასთან. აბაშიძე ძალიან კარგად ხედავთ ახლა სადაც არის, ანუ რა ძალებსაც წარმოადგენდა და ამიტომ გარკვეული კომპრომისული წინადადებები ათქმევინეს ბატონ ზვიად გამსახურდიას პუჩის დროს. და აი მერე უკვე რომ მიხვდა ბატონი ზვიადი და შიგნით რომ გაიყო ყველაფერი დაიწყო რა და მაშინ შეიძლება და ყველაფერი ძალიან კარგად ადვილად მოწესრიგება. მაგრამ ამას დავანებოთ ახლა თავი, წავიდა ოპოზიცია გარეთ უნივერსიტეტში იყო შეხვედრები. მე ვნახე რომ უნივერსიტეტში აი მე მინდა ამას გეუბნებით ფაქტებით. ივერიონი გამოდიოდა გაზეთი და მაშინ ბატონი ფაჩვაშვილი იყო მე მგონი ერთ-ერთი გაზეთის რედაქტორი, იქანი ბევრი რამ გამოქვეყნებული საქართველოს რესპუბლიკა. ასე იგი ივერიონში მაშინ მოხდა ესეთი რამ, რომ რადიკალურ იმაზე მიდის ოპოზიცია, რომელიც შეგრებილია ეს იგი დაახლოებით ერთი 50-მდე კაცი წავიდა პარლამენტიდან, ზოგი გაგვიშვეს, ზოგი წავიდა და 50 კაცი შევიგრიბეთ და მოკლედ ძალიან რადიკალური და ამ დროს კიტოვანის სასარგებლო და ის მიდიოდა მაშინ, მაშინ იოსელიან ციხეში იყო. კიტოვანის სასარგებლო, კიტოვანი თავის მით თავის სამხედრო დაჯგუფებით გასული იყო თბილისიდან და მის სასარგებლო ის იყო. მე მაშინ გამოვედი იქ, ხა ცოცხალია უამრავი ადამიანი, ვინც ამას დაადასტურებს და ფაქტს ვამბობ ახლა, ხო? გამოვედი და ვთქვი ხალხო, ეს ომთან მიგვიყვანს მეთქი. რა გინდათ ეგეთი რამე? მე გულწრფელად ეს ყველაფერი და აი მართლაც ბატონი ნათაძე იყო ესეთი პიროვნება და მან აიღო პირველი რომ მომისმინა და თქვა, სწორს ამბობს ეს კაციო. და ვინ დაწერს ახლა ამ დოკუმენტს? მე ვთქვი, მოდი დავწეროთ დოკუმენტი, გამოვაქვეყნოთ, გაუგზავნოთ პრეზიდენტს, დავილაპარაკოთ, იქნებ რაღაც შეიძლება შეერთება. მე მაგალითად ძალიან მინდა რომ ეს აბესაძის ფაქტი რომ კაცმა თავი დაიწვა, დაიწვა ახალგაზრდა კაცმა, ზესტაფონელმა კაცმა, ძალიან ძლიერი ოჯახია, ძალიან საინტერესო პიროვნებები არიან მისი ძმები და ისინი და მართლაც სასწაულია რომ რკინის ჯვარზე შევხვდი მე მის ძმას, კარგახანი არ მენახა და ვერც ვიცანით ერთმანეთ, ექიმები არიან ძმები, ერთ ზესტაფონშია და ესე იგი რკინის ჯვარზე, ზუსტად რკინის ჯვარზე შევხვდით, სადაც ანდრია პირველწოდებულმა სვიმონ კანარელმა და მათათან რკინის ჯვარი აღმართეს, იქ შევხვდით ერთმანეთს. მე ძალიან მომხვება იმისი, რომ ეს რაღაც სასწაული ჯერ შემთხვევით არაფერი ხდება და მე მეორე რაღა მანდა მაინც ამ ოჯახის წარმომადგენლებს ზუსტად რკინის ჯვარზე შევხვდი და ოჯახის წარმომადგენლებს. მე ამ დღეებში მინდა მოვიკითხო და სანთელის დაუნთო იმ პიროვნებას და ვთქვა, რომ კაცმა თავი დაიწვა და ყურადღება ვერ მიიქცია იმან. წარმოგიდგენი ეთქლა მეცნიერთა კონგრესს მასალებს უყურონ, ამათ კი არა, ხალხი არის, როგორ ხალხი არის, სანახაობას უყურებდა მაშინ. ტანკი გამოვიდა ქუჩაში, ტაშს უკრავდნენ რაღაცა და დავიქეცით და დავინგერით, ხო? რეალურად ეს არის დღეს. ძალიან ბევრი პიროვნება ხელს უქნებს იქედან, ტაშს უკრავს, მე დამირეკავს მე ტელეფონზე და ვაი მესენი გაგიჟნენ, მე მეუბნებიან, რა იცი შენ რა არის, ჩვენ საფთან გაიარეს, ხო გადააუწია მეთქი ხალი ხელი, ხო და უქნია, კი აბა რამექნაო, რაღაცა რამე არესრულა თაკეთო და აი ასე ერთმანეთს ვახალისებთ ცუცაკმეში და რა იმაში რომ თქვა ერთმანეთს რაღაც ურჩიოთ. მეც ძალიან განვიცდი ამას, რასაც ვლაპარაკობ ახლა, მაგრამ როდესაც იქ დაიძაბა სიტუაცია და ვატყობ იმას, რომ უკვე იქ ჯარია გასული გვარდია და აგერ ესენი თეორიულ იმას უკეთებენ, მე ვთქვი, მე დავწერ მეთქი და დავწერე სახლში წავიდე და დილით მოვიტანე. უნივერსიტეტში წავიკითხეთ ჩემი დაწერილი. სიტყვა რა მოუღიათ, სიტყვა დაუმატებიათ. ყველა მხელი მოაწერა. გამოქვეყნდა ეს გაზეთში. ახალგაზრდა ივერიელი და საქართველოს რესპუბლიკა ანერჩი ან ორივეში. გამოქვეყნდა ეს მასალა. ეს ხო ფაქტია რა? ეს ხო ის არ არის, ვთქვათ, ეს ლაპარაკი არის 91 წლის დეკემბერში ხდება ყველაფერი, ესე ნოემბერ-დეკემბერში. გამოქვეყნებულია გაზეთში. იქ ჩამოყალიბებულია პრინციპები, რომ თუ ჩვენ
აი არ გადავდგამთ ერთმანეთისკენ ნაბიჯებს მივალთ ომთან. მაინც არ გაითვალისწინეს ეს ამბავი, ხო გაზეთში კი გამოაქვეყნეთ ყველაფერი და იყო რამდენიმე პიროვნება, მათ შორის ეს დეპუტატი, რომლებმაც აღარ მინდა გვარები გითხრათ, რომლებმაცაც დაუძახეს მერე და თავის ხელმოწერა წააღები ეს უკან. და ნუ ეხლა ამ დღეებში შემხვდა კიდე ერთ-ერთი პიროვნება და ნუ აი ყოველთვის მინდა უთხრა, რომ მაშინ ცუდად მოიქეცით ხო, მაგრამ არ არის ეხლა ამის დრო და არ არის ამის პიროვნება, მაგრამ აი ბოლო დღე 21-22 რიცხვები როცა არის, მე ათაძის სახალხო ფრონტის ოფისში ვიყავით ყველანი შეგრებილი. აი აგერ არის თქვენთან გოცირიძე და იცის მან ძალიან კარგად. მე ვთქვი რომ ერთადერთი გამოსავალია ტელევიზიით უნდა ერთმანეთთან რასაც სიგუ ამბობდა მაშინ თავარი იყო რომ დათანხმებოდა გამსახურდია. დარწმუნებული ვარ რომ პიროვნულად ის დაეთანხმებოდა, იმიტომ რომ მისთვის ძნელი არ იყო რომ ის იმდენად ეროვნულად მომართული იყო რომ ხალხი დაინახავდა კიდევ ერთხელ ეროვნულ კაცს მისი სახით და კიდევ ერთხელ შესაძლებელი იყო რომ პირდაპირ ეთერში რა. ესე იგი არავინ მხარი არ დამიჭირა. არავინ. თქვი რომ დეპეშა გავაგზავნოთ, ან შვაში ჩავდგეთ. არ გააკეთეს ეს. მე ერთმა გავაგზავნე დეპეშა გამსახურდია სახელზე და დავწერე რომ ერთადერთი ხსნა არის ის რომ დაჯდეთ პირდაპირ ეთერში. რა თქმა უნდა ახლა მე ვინ მომისმენდა, მაგრამ მე არც დღეს მეპარება ეჭვი რომ ეს ნაბიჯი რომ გადადგმულიყო ჩვენ სხვა საქართველო გვექნებოდა დღეს. იმის შემდგომ შევარდნაძის ჩამოსვლა დღეს ბევრმა ხო არ იცის ეს. იყო შექმნილი ესე იგი რჩეველთა საბჭო. რჩეველთა საბჭო ესეც ხმამაღლა მინდა ვთქვა რომ იცის ყველამ ეს რომ ინიციატივა იყო ჩემი რომ ყველა პიროვნება ვინც იყო პარტიის ლიდერი ესე იგი გამოეცხადებინა ბატონ თენგიზ სიგუას და მე და ბატონი ელდარ შენგელაია მივედით მასთან და უთხარით რომ გამოაცხადე ბატონ თენგიზი იყო წინააღმდეგი. არა არ მოვა ხალხი, მე ჩვენ უთხარით რომ ეს მოხდება, შეტაკებები იქნება, გაგზელდება, ამიტომ საჭირო არის ჩაერთოს ყველა ესე იგი ვინც კი რაიმე ავტორიტეტს წარმოადგენს და დაწቀბული სია ბატონი თენგიზი რო დავითანხებთ მითხრა რომ ჩამოწერეთ გვარებიო. იცის ძალიან ბევრმა რომ გვარებს აი თავრობის შენობაში აი ფანჯრის რაფებზე წერდით რომ ყველა პარტიის ლიდერი და გამოაცხადა ბატონმა თენგიზ სიგუამ რომ აი ვიწვევთ ჩვენ აი ამ ხალხს და ეგერ არის ხო არქივი აქვს ყველაფერი გახსნან და ყველამ ძალიან კარგად იცის დაწቀბული ვინც არის დღეს ბერძენიშვილი რომ არის იქ და გოცირიძე და მათ იციან რომ წინაადება ჩემი იყო და გვარებიც მე შევადგინე და რო არავინ გამოგჩენოდა ამაში და ესე იგი გამოაცხადა ბატონმა თენგიზ სიგუამ და ყველა შეიკრიბა რომ კიტოვანი შკუაზე არევლო. მე მაშინ პირდაპირ უთხარი ბატონ თენგიზ სიგუას რომ კიტოვანი შკუაზე არ უნდა იაროთ მეთქი, უკვე მოხდა უბედურება. მოხდა უბედურება, ანუ ლაპარაკია უკვე გადატრიალება მოხდარია. მოხდა უბედურება და ეხლა უკვე საჭირო არის რომ ნაკლები სისხლი დაიღვაროს. და ამიტომ თუ ჩვენ მხოლოდ ჯარს დავეკნობით და კიდევაც და ეს ავტორიტეტები არ მოვა, ბატონი აკაკი ბაქრაძე, ბატონი ნიკო ჭავჭავაძე, ბატონი ნოდარ ნათაძე, აბსოლუტურად ყველა პარტიის ლიდერი წერეთელი იყო, თუ ყველა იმაში მოვიდა ამ მრჩეველთა თუ რაც ქვიოდა მაშინ ამ საბჭოში მოვიდა, სამი პიროვნება აგვირჩიეს მაშინ ამ კოორდინატორებად, მე ვიყავი გოცირიძე და ბერძენიშვილი. მე თქვენ გეუბნებით, მინდა ერთხელ მოგიწვიოთ და გითხრათ ბატონებო, ბატონ დავით ბერძენიშვილს და ბატონ რომან გოცირიძეს, ჩვენ სამნი ვიყავით, რომლებიც კოორდინატორები ვიყავით ამ საქმის და მთელი ეს ხდომები და ისინი ჩვენზე იყო, ჩვენთან იყო დაკავშირებული. მე ამ დეტალებს რატო ვიხსენებ? მეხუთე სართულზე იყო, სადაც თავრობაა დღეს, ადრე იქ მეხუთე სართულზე ეს ჟიული შარტავას სართული ქვიოდა ამას მაშინ საორგანიზო განყოფილების ერთ-ერთ ოთახში, სადაც ჯიული შარტავას მოადგილე იყო შეხვედრა და ესე იგი იყო საუბარი შევარდნაძე უნდა ჩამოსულიყო თუ არა. მე გეუბნები თქვენ, ყველა იყო მომხრე, თამარ ჩხეიძეც, წერეთელიც და ყველა. თამარ ჩხეიძეს ეკუთვნის სიტყვები, თუ არ ჩამოვა შევარდნაძე მოღალატედ უნდა გამოცხადდეს. რატომ? იმიტომ რომ ეშინოდათ გამსახურდიას მობრუნების. მე მაშინ იქ ვთქვი, შევარდნაძე არ უნდა ჩამოვიდეს, თავის თავსაც დავნებს და ქვეყნისთვისაც არ იქნება კარგი მეთქი. ეს ძალიან ბევრ ვინმეს იყო, ერთი კაცი არ ვიყო რა, ერთი 50-მდე კაცი ვიჯექით. ყველამ ხო იცის ეს. არ გაიზიარეს ჩემი წინააღმდეგობა. მე მაშინ ბატონ პეტრე ჩხეიძეს უაღრესად დიდ პიროვნებას, დიპლომატს და იმას დაურეკე და უთხარი, აი მე როგორც ვატყობ მეთქი, ისეთ ხალხს უნდა შევარნაძის ჩამოსვლა,
რომ ესენი გარკვეული პერიოდის შემდგომ გამსახურდიას პრობლემა რომ მოიხსნება ქვეყანაში, მერე უკვე სხვა ბრძოლას დაიწყებენ მეთქი. ისე აგიხდეთ ყველაფერი, გამართლდა. მაგრამ ბატონმა პეტრე მითხრა, რომ უკვე ამერიკის პრეზიდენტი ელაპარაკავო, უკვე ელცინთან ისო, ახლა იმასთან, რა ქვია, გაცილებაზე არისო, მთელი რუსეთის ხელმძღვანელობა შეკრებილია და აცილებენო და ეხლა მაგის გაჩერება შეუძლებელიაო და ნუ აი კი ბატონო მე ვთქარი, რომ მე არ დავხვედრი ვარ. ყველა დახვდა რა, ყველა მივიდა, ყველა იქ იყო, ვინც ყველაზე მეტად დანძღვა დაუწყო შემდგომ. ხაინდრავათი მოყოლებული, მაშინ ხაინდრავა გამოსული, კი გამოსული იყო. მაგრამ ყველანი იქ იყვნენ. ყველანი იქ დახვდნენ აეროპორტში, ინტელიგენციაც ძალიან ბევრი ვინმე დღეს მერე ყველანი წინამდებობაში ჩაუდნენ შევარნაძეს, მერე იმასთან გადაგაბარდნენ, ამასთან გადმობარდნენ, ნუ გეუბნებით რა, ანუ ეს სასწაული ყველაფერი საკუთარი თვალით უყურე ყველაფერი ამას, ხომ? ეხლა მე ამას რომ ყვები, მე თავს კი არ ვიქებ. მე ვამბობ ერთ რამეს, რომ რაღაც განსაკუთრებულია გასაკეთებელი დღეს, რომ ისე ვარ გავეხვეთ ჩვენ ამ ომში. იმიტომ რომ მე ჩვენ გავიარეთ ეს ყველაფერი, ნახეთ და ნახეთ ეს 91 წლის მდგომარეობა როგორი იყო 2003 წელში. შევარნაძეს გამოქვეყნებულია ჩემი საიტზე დევს რა სიტყვითაც მიუმართე და გამოვედი და ვთქვი რა უნდა ყოფილიყო და მე ვიყავი მაშინ. ახლა დღეს ყურში ჩამესმის რომ შევარნაძეს დაურეკე მანამდე ლევან სვანაძეს ხვეები ქუთაისში ვინც იყვნენ ჩვენი ინტელიგენციის წარმომადგენლები შევხვდი, მოსაზრებები ჩამოაყალიბე და ველაპარაკე შევარნაძეს რომ აი ჩამოვალ და უნდა ჩამოგიტანოთ მეთქი მოსაზრებები. ესე იგი აი რევოლუციის კვირაში ოთხშაბათი თუ ხუთშაბათი იყო, როდესაც ეს შეხვედრა დაიგეგმა. მე რო ჩავედი, მაშინ უკვე ესე იგი ეს 2 ნოემბრის შემდგომა, მაგრამ ლაპარაკი არის სადღაც 19-20 ნოემბერია. ჩავედი მისაღებში ვარ. შევარნაძე ხვდება სტუდენტებს. და ესე იგი დარეკა ბეიკერმა არ პასუხობს. პეტრე მამრაძე ტრიალებს უშეუტანს წერილს, გამოდის, ვეკითხები ბატონ პეტრეს, არა არ პასუხობს, მარტო მე ხوار ვიყავი, 7 ვაკაცი იყო. ესე იგი მეორე დარეკა ბეიკერმა არ უპასუხა. მესამე მგონი დარეკა, ხო, მთავარი ეგ არ არის, ორ დარეკას არ უპასუხა. და შევარნაძე სტუდენტებს ხვდებოდა. ის სტუდენტები ეუბნებოდნენ, არ გადაადგე და რაღაც ამდაგვარი რამ. ანუ მისი მხარდამჭერი სტუდენტები იყვნენ. გამოვიდა შევარნაძე მისაღებში, სადაც ვდგევარ მე და ეუბნები, რომ ბატონო ედუარდ, ხოიცით მეთქი, რომ ეს ბეიკერის ზარი დღეს პრეზიდენტის ზარს ნიშნავდა ამერიკიდან და რატო გააკეთეთ მეთქი ეს ვარელაპარაგები? აი ხლა გეუბნები და დაფიქრდით. პირდაპირ მე მარტო არ ვიყავი, მაგრამ ჩვენ საუბრობთ ერთმანეთში. აღარ მინდა ამერიკელების მოსმენა. გაოცდი. მომატყუეს. პრეზიდენტი დავრჩების სიკვდილამდე, რომ შევასრულო ის, რაცაც მთხოვენ. ისედაც არ უყვარვარ ხალხს, ჩემი კი არა ერთი შევარდნაძის ძვალი არ დარჩება ქართულ მიწაში, თუ მე დავეთანხმები ყველაფერ იმას. გაუწდი. სახთა დავრჩი, ხმა ვერა მოიღე. იმის შემდგომ ხშირად ვამბობ ამას, მაგრამ არ უსმენენ ამ იმას. შევარნაძე, ეს ყველაფერი მე წამოვედი ქუთაისში და ორ დღეში, სამ დღეში, მეორე დღეს მირეკავს ბოკერია. უფრო სწორად, თემურ, ესე იგი, ანდრო ლოლაძე იყო ჩვენი ადმინისტრაციის აპარატის უფროსი და ურეკავს მას და ითხოვს შეხვედრას ჩემთან. და ნუ მე ვთქარი, კი ბატონო, ჩამოვიდეს. და მეუბნება, რომ შეიძლება ხაშურში შევხვდეთ. რა ხაშურში ვეუბნები? მაშინ ზესტაფონში რა ზესტაფონი? აბა მაშინ ქუთაისში სადმე რესტორანი? რა რესტორანი? კაბინეტში მე. მოვიდა კაბინეტში. რევოლუციამდე 2 დღით ადრე. რა მთხოვა? მთხოვა რომ გადადექიო, გამოაცხადე ხმამაღლაო. და შემოგითვალაო სააკაშვილმაო, რომ აი სამა კაცმა მართოთო და იქ ჟვანია თვითონ და ბუჟანაც საერთოდ დაუსახელებიათ, აი ჩვენ მართოთ ქვეყანაო. ჩემ პასუხი რა იყო? ჩემ პა გამორიცხულია, მე თქვენთან არ დავდგები მეთქი. გამორიცხულია, მეტყვი, რომ თქვენში ქართული არ არის მეთქი. და არ დავდგები თქვენთან. მე ხო ვიცოდი, რომ შევარნაძე მიდიოდა. ამიტომ აქვს ამას ამნათქვამს, ვიცოდი, რომ შევარნაძე უკვე დასული იყო. მიდიოდა. შემომთავაზეს ბწკინვალერამ და ვთქვი რომ მე ჩემს გვარში არ დავტოვებ იმას რომ ვითამაშო იქეთ აქეთ და მოღალატე ვიყო. არ გადავწყვიტეს, არ გავაკეთეს. ვიდრე შევარნაძემ თვითონ არ მიიღო გადაწყვეტილება,
მე არ მივიღე გადაწყვეტილება. გადავდექი და მე ერთადერთი გუბერნატორი ვარ, რომელსაც არ დაუწერია განცხადება განთავისუფლების თაობაზე. დამზდევდნენ უკან. მე დღესაც შემიძლია რომ სარჩელი შევიტანო რაღაც, იმიტომ რომ მე განცხადება არ დამიწერია და მათ უფლება არ ქონდათ რომ გავეთავისუფლებიე. და ნუ ეხლა ეგ არ არის დღეს მთავარი თემა. მე ვამბობ პრინციპებს. და შევარნაძის ნათქვამი ძალიან დამაფიქრებელი ხო არის ყველაფერი ესაც რაც გითხრა. მე აღარ მინდა, მე თვითონ ვიყავი ორჯერ ძალიან დიდ სწავლებაზე ამერიკაში. და მე თვითონ ვისმინე იქ. ერთხელ გავუკვირდა შევარნაძეს, როდესაც გაიგო რომ მე პრესკლუბში, ნიუ ვაშინგტონის პრესკლუბში, რომელიც ერთ-ერთ უპირველეს პრესკლუბად ითვლება მსოფლიოში, ნაციონალური პრესკლუბი ქვია, იქ მე პრესკონფერენცია ჩავატარე, რომ პენტაგონში ჩამიყვანეს და ვიყავი მიღებაზე, თავიდან პროგრამაში ეს არ იყო, რომ სახელმწიფო მდივნის მოადგილეს შევხვდი და რომ ევრაზიის ფონდის პრეზიდენტ შევხვდი. და რო ჩამოვედი, შევარნაძე მითხრა, რომ ესო ისეთი ჩემს გარდაო იყო, არავისო ჯერ დღემდე არ აქვსო პრესკონფერენცია ჩატარებული. და ნუ მე ვთქარი, აი გეუბნებით, აგრე ჩავატარე მეთქი და ის პრესკონფერენცია შეიძლება დღესაც ინახოს, რომ ეს ლაპარაკი არის 93 წელზეა საუბარი, როდესაც მე იქ ჩავატარე პრესკონფერენცია, სადაც დამისვეს კითხვა, რომ თქვენ მომავალი პრემიერ-მინისტრი ხართ და მომავალი პრეზიდენტი ამერიკაში, წამყვანი, ამ საქმის დირექტორი მეუბნება. ჩემ პასუხიც იქ არის, საელჩო წარმომადგენლები ძალიან კარგად იციან იქ, მთელი საელჩო ესრებოდა ამ შეხვედრას მაშინ. ესე იგი, და შევარნაძემ რო გაიგო ევრაზიის ფონდი, გაუკვირდა ესო ამერიკის პრეზიდენტზე დიდია, ესენი აფინანსებენ თელ მსოფლიოში ყველაფერსო და სურათი ვაჩვენა, ეს კაცი ხო არ კი, ეს კაცი არისო. იმის მერე ჩემს მემართაც აითვალწუნა დამოკიდებულება, იმიტომ რომ ის ამბობდა, რომ პრეზიდენტებად ხალხი მოდის აი სწორედ ევრაზიის ფონდის საშუალებით. მე შემომთავაზე ევრაზიის ფონდმა. რამდენის გინდა ფული იმდენი? ხმამაღლა ამბობ, ან პირულად ხო არ მითხოვს, რამდენის გინდათ? ეს პირადად ბანკერ შემომთავაზა, მან თქვა რომ ჩვენ წარმომადგენელი ჩამოვიდა. ის წარმომადგენელი დღესაც აქ არის, თბილისში ზის, ეროვნებით სომეხია, კავკასიის რეგიონს კურირებს. დამხვდათ ქუთაისში რო ჩამოვედი მე. და მე ვუთხარი რომ მე ინტელიგენციასთან შეხვედრა მაქვს და შევიდეთ. მე ინტელიგენციას არ ასაკმე მაქვს, აი თუ თქვენ ამ წერადება არისო ასეთიო და ესე იგი ფული რამდენიც გინდა იმდენი, პროგრამები უნდა დავწეროთ, წავა, წამოვა ფული კომუნალური და რაღაც ამ იმგენისთვის და 30% უნდა წავიდეს ქეშად. მე ვუთხარი ფული რატო მიდის იქეთ? რამე ამერიკაში მირჩევენ თუ რა? აკეთ არაო ესო იქო ისინი უნდა აიყვანონ რა ქარი ერთი დამალაპარაკონ ის პირო სულ ვამბობ და ერთი ორჯერ შეუთვალე რომ მოდი ერთი და მითხარი ხო ძალიან კარგად იციან მისაღებში რომ მოვიდა რომ ინტელიგენციასაც შეხვედრაზე რატო არ შემოვიდა იქვე უთხარი ინტელიგენციას რომ შევხვდი რომ არ მოდის მეთქი აქეთ კიდე კარგი რო ეს არგუმენტები მაქვს და რაღაც ზღაპრებს იქ და დადგება მომენტი და ერთხელ ამ მემუარებს დავწერ და მართლაც ბევრი ვინმესთვის სასარგებლო იქნება ეს და ნუ ესე იგი აი ხო გეუბნებით მიცი ესენი ყველაფერი ხო ხედავ ამას ყველაფერს რეალურად ვიცი ძალიან კარგად რომ მოქმედებენ ამერიკას აქვს თავის ინტერესი და ყოჩახ თავის ინტერესი არსად არ შედის მის ინტერესის გარეშე ის ნაბიჯს არ დგამს მის ინტერესის გარეშე ამიტომაც ძლიერი ამერიკა თქვენ როგორ გონიათ ბატონებო რა ის ამერიკა აბა ქართული ინტერესი და მე გეხ კარგით რა ხალხო რა კარგით ვინც ამას მაგრამ საქმე რა არის? იგივია, რუსეთს იგივია. სადაც მისი ინტერესი არ არის, მისი ინტერესია ყველაფერი. ეს ორი სახელმწიფო, რომელიც ერთმანეთში ომობს და შეჭამეს მთელი მსოფლიო, რეალურად. და ეს ორი სახელმწიფო ერთმანეთში ომის გამო აი გადაკიდეს ნახევარი მსოფლიო მეორე ნახევარს. მაგრამ კი მესმის ეს გამოთქმები ჩემთვის ძალიან მძიმეა, მით უფრო გამაფრთხილი ერთმა პიროვნებამ ამერიკიდან, რომ ამ ბოლო პერიოდში თქვენ გადაცემებს უსმენენ, უყურებენო და რაღაც. მე ვთქარი, პრობლემა არ არის. მე სხვა არაფერი დამჩენია გარდა იმისა, რომ მით უფრო ახლა დღეს როგორი დღია, როგორი რთული, როგორი მძიმე დღია და მე როგორ შემიძლია რომ რამე ვიცოდე და დავუმალო ხალხს და ქვეყანას, თუნდაც ეს ჩემთვის არ იყოს სასარგებლო. მე ვარ ამერიკისადმი კეთილად განწყობილი პიროვნება, ვინც ქუჩაშია პოლიტიკოსები მზელაპარაკობ მე, იმათ ამერიკა ჭირდებათ, მე ამერიკა მიყვარს. ეს განსხვავებაა ჩვენ შორის. იმათ ამერიკა ჭირდებათ, მე ამერიკა მიყვარს. და ძალიან კარგად ვიცი რომ ესე იგი ჩემი ის უფრო ძლიერია,
პოზიცია უფრო ძლიერია ვიდრე მათი, მაგრამ ამერიკას უყვარს თავის მონები აქ, ისე როგორც ბიძინავანეშვილის უყვარს თავის მონები. კაცი არ აღმოჩნდა ქვეყანაში, რომელსაც აი უნდოდეს, აი ძლიერი სულის ადამიანები რომ უნდოდეს ერთი ხელისუფლებაში ისეთი პიროვნება. მე ეხა ვინმე იტყვისო კი, ეს ჟიული შარტაბა იყო ესეთი პიროვნება და მერე მეორე თუ თანამდებობებზე მივედი მე ქუთაისში და სხვაგან, ეს იძულებით და სხვა გამოსავალი რო არ ქონდათ. თორე კარგი ცხოვრება რო ყოფილიყო, მე არც მერი გავხდებოდი და არც გუბერნატორი ვერ გავხდებოდი. რთული მდგომარეობა რომ მქონდათ, იმის გამო იყო ეს ყველაფერი. ბიძინა ევანიშვილი შევარნაძეს ხო თავისი ისხინი ყავდა და რაღაც ისა, მაგრამ მან იცოდა ვისთან შეიძლებოდა ომი და ვისთან შეიძლებოდა ომი და ვისთან არა. მან იგივეა ვთქვათ სააკაშვილსაც კეთილისმეტი წინადადებები ჩემზე არ შემოუთავზებია. ეს ბიძინა ევანიშვილი არის, რომელიც ყველას უყვარდა ტაშის მკვლელები, მაგრამ ბიძინა ევანიშვილს რო ტაშის მკვლელები უყვარს და კიდე ეხლა დავწუნდი ამ იმაზე, რომ ესე ერთი სტუდენტი იყო თუ ყველა ნეტა თუ არ ცხვენიათ, ესე იგი იმიტომ კი არა რომ მე ბიძინა ევანიშვილის მოწინააღმდეგე ვარ. რაღა დროს ესაა, კაცო, ესე იგი აი იმის პერიოდი, რა ქვიოდა მას, ბრეჟნევის პერიოდს, ის მომეჩვენა, რომ ის პერიოდი იყო, როდესაც აი ეს ხალხი შეგრიბეს და მიდიოდა ქებადიდება. პროგრამა მოისმინეთ არა, ანალიზი მოისმინეთ არა, ესე იგი სინანული მოისმინეთ რაღაცის გამო არა, თვითკრიტიკა მოისმინეთ არა, ტრევიზიება უხვად. ყველა მტერია, ჩვენ ვართ მაგარი. ტერი არავინ არ არის ამ ქვეყნის, როდესაც ხელისუფალი არის სწორად ორიენტირებული. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე მთავარი. ჩვენთან ერთი რამ ყველაზე მნიშვნელოვანი ისეთი ის ეშლებათ, რომელიც კარგად მინდა გავიხსენო, რომ ესე იგი აი ზუსტად თუ აღვიდგენ ახლა სიმართლის ლაპარაკი, თუ სამართლიანი არ ხარ უბედურება. სიმართლის ლაპარაკი, თვითონ სამართლიანი თუ არ ხარ უბედურება. შეიძლება ილაპარაკო სიმართლე, კი ბატონო, რაც ილაპარაკეს ბევრი რამ, ოპოზიცია და პოზიცია რასაც ლაპარაკობს, ორივე სიმართლეა, უღონ სხვის მიმართ, თავის მიმართ არა. მაგრამ შენ თვითონ სამართლიანი თუ არ ხარ, ეს უბედურება. ორივე ლაპარაკობს სხვაზე სიმართლეს და სამართლიანი არც ერთი არ არის. აი ეს არის დღეს ტრაგედია. ეს არის უბედურება. სხვაზე ლაპარაკობენ, რასაც ლაპარაკობენ სწორია, არავინ ამას არ ირკვევს, არ არკვევს. ასეთი რამეები, ნუ აი ვიმეორებ ამას, ტრაბახად არ ვამბობ ბატონებო, მე გადაწყვეტილება მარტივი მივიღე ქუთაისში რო ჩამოვედი, გაზეთში ვინმეზე დაიწერება რამე, თუ არ იჩივლებთ გაგათავისუფლებთ სამსახურიდან. ჯო ასეთი რამეები დაიწერა ყოფილ პრემიერ მინისტრზე, დაიწერა ბევრი ვინმეზე. ჯო არჩივის ეს კაცი ხომ? ჯო გამოირკვიეთ რა არის ეგ ამერიკა, იმიტომა ძლიერი, რომ ამერიკაში ასეთი რამ რო დაიწერება კაცი, პროკურორი მოკლევას იწყებს, იმას არ ჭირდება ისე განცხადების დაწერა და რაღაც. ჯო კაცი ასეთ რამეები იწერება, მე უბრალოდ თვალებს ხუჭავდი ზოგჯერ, რომ მეწოდებოდა ეს ღარიბაშვილი, რომ ასეთ სიცულელებს როგორ აკეთებს მეთქი. ვერც პასუხობს, არც გამოდის. და კიდე აგერ გველაპარაკებენ და გვიქებენ და გვიდიდებენ. რატომ? აი ეს დაპირისპირება, უბედურება რატომ არის, ნახეთ ბატონებო. აი დღეს რეალურად ბიძინა ევანიშვილი შეიძლება 80% არ მოწოს თავის რიგებში, მაგრამ ვერ იღებს გაწყვეტილებას, იმიტომ რომ თვითონვე გახდება ნული. ჩამოაგდებენ. ეს ერთი, მეორე. ევროპას აწყობს ასე და ამ რუსეთს აწყობს და ყველას აწყობს, გარე ძალებს ყველას აწყობს საქართველოს დაპირისპირებული. ჩვენ რო შეკრული ვიყოთ და აი ჩვენ რო ეს დოქტრინა რო დავწერეთ, დამდაგვარი რამ დოქტრინა გქონდეს დაწერილი ერთად შეთანხმებულად და უთხრათ, რომ აი ჩვენ ერთიანი პოზიცია გვაქვს აი ამ საკითხებში. ამიტომ ნუ შეგვაკამათებით ამ საკითხებზე. ყველა დაგველაპარაკება უკვე ღირსეულად. დღეს როგორც აი ჩამოდი, დაგავალო, მოდი, ჩემგან დავალება მიიღე, რატო? იმიტომ რომ ერთმანეთის მტრები ვართ. დაპირისპირდით ქვეყანაში. დაპირისპირება არის უბედურება. მართალიც რომ იყო, ცამდე მართალი რომ იყო, ბატონ ბიძინა ევანიშვილის მიმართავ, ცამდე მართალი რომ იყო, ყველა მის მხარდამჭერს მიმართავ, ცამდე მართალი რომ იყოს, თქვენ ვინც მას უჭერ დღემდე ხარს, მე არ მიმაჩნია ეგრე, მაგრამ ცამდე მართალი რომ იყოს, დაპირისპირება დღეს რომელიც ქვეყანაში არის, ვინც ამ დაპირისპირების ერთი მხარეა, თუნდაც ცამდე მართალი იყოს, უკვე მტერია ქვეყნის.
ეს დაპირისპირება მოსასპობი ქვეყანაში. აი ამიტომ ეს მეცნიერთა კონგრესის და ამიტომ ეს პროგრამები, ამიტომ გვინდა ეს ეროვნული თანხმობის პარლამენტი, ამიტომ გვინდა ეს ყველაფერი ჩვენ რომ და აი კარგია რომ ეს აღდგომის დღეებში ვლაპარაკოთ, ვინმე სხვა რომ აკრიტიკებს ეროვნული თანხმობის პარლამენტი. დღეს ძალიან ბევრმა ვინმე ესე იგი ნახა დავდე უკვე საიტზე 3-4 წუთია სულ 60 წუთში ვამბობთ ამას ეროვნული თანხმობის პარლამენტი როგორ შეიძლება შედგეს და იქ უბრალოდ როგორც მარტივზე მარტივია მარტივზე მარტივია მაგრამ რატო არ უნდათ გარიდან იმართებიან თორე საქართველოს ინტერესი დრო ვიმართებოდეთ ყველაფერი დამთავრებულია არავითარ დაპირისპირება ქვეყანაში არ იქნება დღეს რაც ახდება ქვეყანაში აწყობს ვის მაფიოზებს მეჯგანუაშვილებს ყარყვარებს ქურდებს ყველას სიმშვიდე ვისაც არ აწყობს ქვეყანაში ვინც არეულ ქვეყანაში შოულობს ფულს დრო დალაგებულ ქვეყანაში ვერც ქურდი ვერ პარპაშებს ვერც ყარყვარე ვერ იქნება ამ დოზით და ამ ზომით მაინც ვერც მეჯგანუაშვილები ვერ იქნებიან ეგრე და ვერავინ ვერც მაფიოზები ვერავინ ვერ იქნებიან მაგრამ რატო ეს იმიტომა რომ დაყופილია და ხელისუფლებას დღეს აი თუნდაც აი რომ იცოდეს რომ აი ხლა ის რო გეყოლება რაღაც ვიღაც პიროვნება რო არის ერთი პოლიციაში რომელიც ცემდა ხალხს იმას რომ გვერდში დაიყენებ და სურათი რო გამოქვენდა რაღაც სახელი არ მახსოვს მაგრამ იმ პიროვნებას რო გვერდში დაიყენებ დამთავრებული ხარ უკვე როგორც ხელისუფალი ხო ორი მდარია საჭირო რომ იძახთან და იმასთან რომ იყო მაგრამ ასეთი მარტო ის არის მეწარმეების სია გამოქვენდა რომელსაც მხარი დაუჭირეს დღეს იმას მაგრამ აქ შეიძლება გულწრფელად ვიღაცამ დაუჭიროს მხარი მაგრამ მე მიმართავ იმ ხალხს არ მინდა ჩამოგითვალოთ ეხა ეგ წერია ეხლა მე კაპანაძესთან დაპირისპირებული კაცი კი არა მიმარჩნია უბედურებად უბედურებად ფეროშენადობი ქართლის ხელმძღვანელობი ვინც არიან და უბედურებად მიმარჩნია ეს ხალხი ამათ გაანადგურეს ჭიათურა ზესტაფონი ამათ გაანადგურეს ეს სისტემა თავიდან ბოლომდე ესე იგი როგორი იყო იყო შევარნაძე და შევარნაძის დროს შევარნაძის ძმიშვილიშვილებთან ერთად იყვნენ და ყლებდნენ მოვიდა სააკაშვილი და სააკაშვილის ბიძასთან და ერთად იყვნენ ყლიფენ მოვიდა ივანიშვილი და ივანიშვილის ნაცე ეხლა ამნაირი ხალხი რომ მოგწონ თქვენ ბატონო ბიძინა რომელ ქართულზე მელაპარაკებით აღარ ვლაპარაკობ იქ კიდე ძალიან ბევრი ქუთაისიდან წასულია იმის ბიზნესი ქონდა თავის დროზე სამედიცინო ბიზნესი და რაღაც ერთი რომელიმე ფხაკაძე მერტი მითხან რომ ოდესმე დამირეკია და რამე მითხოვია მათთვის ან ვინმე მითხას სამაგიეროდ ჩამოდიოდნენ აგერ და ესე იგი თათფირებს ატარებდნენ ბენზოგასამართ სადგურების იმას თათფირებს ატარებდნენ რომ ჩემს წინამდე ხერს ხარს რომ თანაც იმ პერიოდში ნათესავები ვიყავით და ჩემს წინამდე თათფირებს ატარებდნენ და უჭერდნენ ხარს ბობოხიძეს ქუთაისში ეხლა ესე იგი შევარნაძესთან იყვნენ კაროლები იყვნენ სააკაშვილთან იყვნენ კაროლები იყვნენ ბიძინიამანიშვილი მოვიდა კიდე უფრო დიდი კაროლები არიან რა ხდება ბატონებო ეს არის ბიზნესი რა თქმა უნდა ბიზნესმენები მეწოდებიან იმის გამო რომ არ უნდა ჭირდებოდეთ ხელისუფლებისგან კეთილგანწყობის ყიდვა მაგრამ მეწარმე არის ის რომელიც აფინანსებს არა პარტიას არამედ აფინანსებს დემოკრატიას არ არსებობს დედამიწის ზურგზე მეწარმე რომელმაც შეიძლება თქვას რომ ჩვენ რაიმეში დახმარება გთხოვეთ და რაღაც ამის ისა ვაქვეყნებთ ძალიან ბევრ ამის და ვეუბნებით თუ გინდათ მიეხმარეთ და თავისუფალი და ანგარიში არის ეგრე და ერთი თეთრი არ გადაურიცხიათ ზოგიერთ ვინმე წერილი რო გაუგზავნა ბატონმა ვახშიმ მე უთხარი რომ იცოდეთ მეთქი მაინც და წერილი რომ მიუტანეს ქუთაისში იყო თუ სხვაგან უშიშროებაში მიიტანეს აი ამას მივეხმაროთ თუ თანაც ასწობდნენ 100 ლარი თვეში და მიიტანეს უშიშროებაში და უშიშროებაში უთხეს რომ მეტი საქმე არ აქვს მოვა დრო და იტყვიან ეს უშიშროება რომ კი არა ქვეყნის აშროება იყო რაც დღეს ხდება ეს უბედურებაა ქვეყნისთვის აქამდე ქვეყანა არ უნდა მისულიყო კი მაგრამ 14 წელი ქვეყანაში ხარ ხელისუფალი და 14 წლის განმავლობაში ვერ ახერხებ იმას რომ ქვეყანა გახლეჩილი არ იყოს ამ დოზაზე თავისთავად უნდა წახვიდე რა თუნდა ამას ლაპარაკი იგივე ანალოგიურად
მიხეილ სააკაშვილზე რომ შეწირეთ მთელი ამ იმას ამ ქვეყანას, ეს უბედურება ხო არის ყველაფერი არა? გაიხსენეთ ვინ ვის აფინანსებდა და ძალიან კარგად იცის, ერთი არ გამოვიდა და არ ელაპარაკა გულახდილად ყველაფერი სააკაშვილმა, იმიტომ რომ მაინც ელოდება ამათგან რაღაცას და რო გამოვა მერი ალბათ ყველაფერს იტყვის. ეხლა უნდა თქვათ ძალიან კარგად, სოროსის ფული არ ქვიოდა იმას, რომელსაც ბიზინავანიშვილი გაძლებდათ? ხელფასებს რო იღებდით ყველანი? 2010 წელშიც და იმაშიც ხელისუფლებას და ის იარაღი ტექნიკა, რომელსაც 26 მაისს დაგხოცეს ჩვენ ლამის, ესე იგი ბიზინავანიშვილმა რო შეგაძენინათ, ეს ვინმესთვის აიჭვა დღეს? ეს მოსასმენი აპარატები ბიზინავანიშვილმა რო შემოიტანა, საიჭვა დღეს ეს რა ასეთი რამეები? ორმა პიროვნებამ, ბატრი პატარაკაჩვილმა და ბიზინავანიშვილმა, სულ დააბინძურეს ქართული პოლიტიკა ფულით. ჩვენ რო ლაპარაკობთ გარედან შემოსულ ფულზე, შიგნით რა, ბიზინავანიშვილს ფული რო არ ქონდეს, ბიზინავანიშვილი იქნება გამარჯვებული და ბიზინავანიშვილი იქნება ფულის გარეშე, ბიზინავანიშვილი რამეს მიაღწევდა ქვეყანაში. ესე იგი ბიზინავანიშვილიც ფულითა, ხო? ამიტომ მეცნიერთა კონგრესი ამბობს, კონტროლს უნდა დააქვემდებაროს ყველა ფული, გარედან შემოსული და შიგნითაც, და ბიუჯეტი როგორი ხარჯება. ერთი ლარი 20 თეთრი საქმეს ვერ ასრულებს, 10-15 თეთრი საქმეს აკეთებს ერთი ლარი. ერთი ლარი ნორმალურ ქვეყანაში ერთი ლარი საქმეს უნდა აკეთებდეს. საქართველოში 10-15 თეთრი საქმეს აკეთებს, დანარჩენი კორუფციულია ან ანტი ან კიდე არაპროფესიონალები არიან და ვერ აკეთებენ. რა მნიშვნელობა აქვს ამას? ერთის და მეორე ცხობედურებაა. ფული რა, ბიზინავანიშვილი ზოგა მოაცხადე 30 მილიონს ვაძლევ იმის იმათვეს, არჩევნების წინა პერიოდია. ჩემი ანალიზით ხალხმა მინდა იცოდეს საქართველოს ბიუჯეტის ფული, ანუ საქართველოს მოსახლეობის ფულის 80% დღეს ორიენტირებულია იმაზე, რომ ოცნებამ გაიმარჯოს, იმისთვის იხარჯება. მედიცინაში გინდა, სოციალურ სფეროში გინდა, ეს დასაქმებები რომ შემოიღეს, სასაფლაოებს რომ მიამაგრეს, მინდია უგრე ხელიზე მეუბნებოდა რომ კაცო სასაფლაოების ის შეუქმნიათო და დასუფთავებული რო არ არის, და ესენი რო არ არის დასუფთავებული, ესენიო სასაფლაოები 30-40 კაცია მიმაგრებული, 200-300 ლარს აძლევენ თითოეულს სასაფლაოს იმაზე, ვითომ ესაა დასაქმება? მაშინ როდესაც მეცნიერთა კონგრესს სულიად სხვა რამე აქვს. ერთ სიტყვით ბატონებო, ეს ყველაფერი არის გადაბრუნებული აზროვნების ქვეყანა. ეს ბრეიგელის აზროვნებაა ეს. ის დიდი მხატვარი იყო და დიდი ხელოვანი იყო და დიდი ხელოვნება შექმნა, მაგრამ პოლიტიკაში გადაბრუნებული აზროვნები საქმე არ გაკეთება. მე დაკვირდით და იქ ამას ავიკითხე, უბრალოდ კიდე ერთხელ მინდა ვთქვა, რომ არავითარი ქუჩა არ იქნებოდა, დღესაც ქუჩა დაწყნარდება, თუ პირველი გადაწყვეტილება იქნება მიღებული ასეთი: ორი მოსმენით მიღებულია, შევთანხმდეთ რომელიმე ევროპულ ყველაზე ავტორიტეტულ საერთაშორისო ესე იგი ორგანიზაციას, მივცეთ შეკვეთა, დაწეროს კანონ პროექტი, ესე იგი რომ პარტიებში, არასამთავრობო ორგანიზაციებში, ესე იგი მედიაში და ყველა ამაში, რომელზეც არის, ოღონდ ყველგან გამჭირვალე იყოს ფულის მოძრაობა, დაიწეროს კანონ პროექტი. ვინ ამოიღებს ხმას? სტალინი აკეთებდა ამას, შვეიცარიაში უკეთებდა ინსტიტუტებს და მას მხოლოდ ის კითხულობდა იმას დასკვნებს. მოდით გამოვაქვეყნოთ ეს, რომ დაწერონ მათ ეს პროექტი. ეს ერთი დაწყალდება ხო ქვეყანა? თუ თქვენ გინდათ ფულის კონტროლი, რატო გიშინიათ ამ გადაწყვეტილების? ეს ერთი. მეორე, რატომ გიშინიათ იმისი, რომ ითქვას უნდა გაკონტროლდეს გარედან შემოსულის და შიგა ფულის მოძრაობაც? შეიტანეთ ეს და დაწერეთ პირდაპირ, როგორც მეცნიერთა კონგრესი ამბობს, რომ ყველანაირი ფული, რომელიც ხდება ორგანიზაციებია, რუსეთის ორგანიზაციები შექმნილი, აქ ფულს იღებენ რუსეთიდან, არ გიხსენებიათ არავის და გამოდიან ტელევიზიები უჭირავთ ამათ. მე არც რუსეთის წინააღმდეგი ვარ, დარც ამერიკის, დარც ევროპის, მე ვარ საქართველოს მომხრე და მიმაჩნია, რომ ეს შეცდომაა ყველაფერი რაც ხდება. რატომ არის შეცდომა? იმიტომ რომ ქვეყნის ხელისუფლება 25 წელი ემართება ქვეყნის გარედან
და გვა ანგარი შვალდებული არიან გარე ძალების. შევარდნაძესაც კი ამხელა პოლიტიკოს მოუვიდა ეს ხან ამერიკას გაეგო ფეხქვეშ და ბოლოს რუსული გზა აიღო და მიიღო პასუხი. ამდენი ვალები რო აიღეთ ამერიკიდან და აიმინდა რო აკეთებთ ყველა რომ მოკონდათ ვალები და ამ ფულს ფცკნიდით სახელისუფლებო რგოლებში. ეხლა რო ილანძღებით ამერიკა ევროპაზე, რატო წამოიღეთ ეს ვალები? და რატო გააჩერეთ საქართველოს ეკონომიკა? თუ საქმის გაკეთება გინდოდათ, პირიქით ხო უნდა ყოფილიყო, ვალები კი არ აგეღოთ, ქართული ეკონომიკა აგემუშავებინათ. საპირისპირო გზით წადით, ხომ? ვის აბრალებთ ამას? ძალიან ბევრს აქტიურობს პრეზიდენტი. მე მინდა ამით დავამთავრო, რაც დაგპირდით და აი აგერ ორი კვირის და ორ კვირაზე მეტი ხნისწინ, რაც გაუგზავნეთ საქართველოს პრეზიდენტს, გიგითხავთ წერტილიდან წერტილამდე. ვის რა მოგეწონებათ ეს თქვენზე იყოს? მე ვიცავ კანონს, არა ისე როგორც ჯარისკაცების წინ, რომ მთავარსარდალს არც მიმართეს და კიდე მთავარსარდალმა პოლიტიკური გამოსვლა გააკეთა და საქართველოს ხელისუფლებამ ჯარისკაცების წინ ერთმანეთს პრეზიდენტმა და ესე იგი მთავრობამ ერთმანეთს ქვეყნის მტრები უწოდეს. თქვენ რა პოლიტიკოსები ხართ და თქვენ რა ქვეყანა, თქვენ რომელ ქვეყანაში ცხოვრობთ თქვენ? თქვენ რაღაც დააპატარებთ საქართველო? თქვენ აღმატებულებავ ქვეყანაში შექმნილი სიტუაციიდან გამომდინარე ქართული ერთობის დარბაზის და მეცნიერთა კონგრესმა, დარბაზმა და კონგრესმა გაანალიზეს რა შექმნილი მდგომარეობა, მისი გამომწვევი მიზეზები, გააკეთეს სამწუხარო დასკვნა, რომ დაპირისპირებულთაგან არც ერთი არ აპირებს კომპრომისს. ეს კი შეიძლება კატასტროფული აღმოჩნდეს ქვეყნის მომავლისთვის. ეს გითხარით, რომ ორ კვირაზე მეტი ხნის წინ გაეგზავნა პრეზიდენტს. სამწუხაროა, რომ ქვეყანაში ტენდენციურობა გამეფდა. პოლიტიკურ და არა მარტო ძალთა აბსოლუტური უმრავლესობა იმართება ქვეყნის გარედან. ყველა მხარე იქცა, თავრობაც, პარლამენტიც, უმრავლესობა თავისთავად, თითქმის ყველა პოლიტიკური პარტია, ორგანიზაციები, რომლებზეც აღმასრულებელი ხელისუფლების გავლენა ვრცელდება. უარესი რა შეიძლება მომხდარიყო, რომ ინტელიგენციის ცნობილი მოღვაწეებიც მცირე გამონაკლის გარდა მხარეებად იქცნენ. ქართული ერთობის დარბაზისა და მეცნიერთა კონგრესს მიაჩნიათ, რომ მხარეთ ქცევის ნიშნები ჩანს თქვენს ქმედებებში და თუ ეს ასე გაგრძელდა, ბოლო იმედიც გადაიწურება. ეს პრეზიდენტს მიმართეთ, რომ თქვენ ტენდენციური გახდეთ. წუხართ, რომ 17 აპრილს მეცნიერთა კონგრესსა და ქართული ერთობის დარბაზის წარმომადგენელთა თქვენთან ჩანიშნული შეხვედრა, თქვენს მიერვე თქვენთან ჩანიშნული შეხვედრა არ გამართა. გასაგებია, რომ ხვდებოდით სხვადასხვა ქვეყნის ელჩებს და ინტერვიუებს აძლევდით უცხოურ საინფორმაციო საშუალებებს. არ დაუმალავდა პირდაპირ ვიტყვი, რომ ამან ძალიან მძიმე გავლენა მოახდინა მეცნიერთა კონგრესისა და ქართული ერთობის დარბაზის იმ განწყობაზე, რომლითაც თქვენთან მოვდიოდით. სწორედ ამიტომ არის ამ წერილზე მხოლოდ ჩემი ხელმოწერა, თუმცა შინაარს როგორც კონგრესის, ასევე დარბაზის წევრთა უმრავლესობა იცნობს. ვფიქრობ, რომ პოზიცია, რომელიც ჩამოყალიბდა თქვენთან სასაუბროდ, ჯანსაღია. მეცნიერებს მიაჩნიათ, რომ პრეზიდენტმა მაქსიმალურად უნდა შეინარჩუნოს დამოუკიდებლობა. არ იქცეს მხარეთ. ჯანსაღ ძალებთან ერთად კრიზისის დაძლევის გზები ვეძებოთ ქვეყანაში და არა ქვეყნის გარეთ. სწორედ ამიტომ მიიჩნევენ, რომ რაც არ უნდა მძიმე იყოს თქვენთვის, მაინც უნდა გადადგათ ნაბიჯი. ეწვიოთ პრემიერ-მინისტრს, პარლამენტის თავმჯდომარეს. მესმის, რომ მათ თქვენთან შეხვედრის სურვილი არ აქვთ. მეცნიერები ორივე მხარის შეცდომად მიიჩნევენ იმ დაძაბულებას, რომელიც რეალურად არსებობს ხელისუფლების უმაღლესი თანამდებობის პირთა შორის. მაგრამ მეცნიერებს ასევე მიაჩნიათ, რომ პრეზიდენტი არის კონსტიტუციის გარანტი. დადგა მომენტი, როდესაც ქვეყნის დაცვა მსხვერპლს მოითხოვს. ღმერთმა ნუქრას, რომ დაძაბულობა ამ გზით განვითარდეს ამერიკისა და ევროპის მიმართულებით. კატასტროფის საფუძველი შეიძლება გახდეს უბრალოდ თავისუფალი საბაზო რეჟიმის გაუქმება ან შეჩერება.
ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი გაუქმება. რაც იმ განწყობიდან, რომელიც ყალიბდება ევროპულ სტრუქტურებში, რეალურად ჩანს, რეალური ჩანს. მეცნიერებს მიაჩნიათ, რომ ყოველგვარი პირადული უნდა გადაიდოს გვერდზე და ხალხმა დაინახოს, ვინ როგორ და რა ნაბიჯებით ცდილობს სიტუაციის განმუხტვას. მე მესმის, რომ ამ ეტაპზე თავრობა კანონს არ გაიტანს, მაგრამ წარმოუდგენელია ვერ შევძლოთ თუნდაც ის, რომ სათაურში არ იყოს სიტყვები უცხოური გავლენა. კანონის სახელწოდების ჩვენებული ვარიანტია საქართველოს კანონი პოლიტიკური, საზოგადოებრივი, არასამთავრობო ორგანიზაციებისა და მედიის საქმიანობის გამჭვირვალობის შესახებ. მეცნიერებს მიაჩნიათ, რომ თუ ჩვენ ოდნა მაინც გვინდა პატივი ვცეთ ქვეყნის წარსულს და მომავალს და ვსურს ვიყო ცივილიზებული ქვეყანა, მაშინ საზოგადოებამ ერთმნიშვნელოვნად ყოველგვარი მიკი მოკვების გარეშე უნდა იცოდეს, რა წყაროებიდან ხდება ნებისმიერი პოლიტიკური, საზოგადოებრივი, არასამთავრობო ორგანიზაციებისა და მედიის დაფინანსება, მიუხედავად იმისა, ეს ეროვნული წყაროა თუ უცხოური. დიახ, ჩვენ საუბრობთ ყველა წყაროდან შემოსულ ფულზე. ჩვენ ფიქრობთ, რომ თუ ოდნავ მაინც ვცემთ პატივს ჩვენს ხალხს და ქვეყანას, და არ გვახრჩობს ჩვენივე ამბიცია, სიმდიდრე, ძალაუფლების მოხვეჭის მანია და ფულის სიყვარული, ეს მიდგომა მისაღები უნდა იყოს ყველასთვის, პარტიებშიც, მედიაშიც, მთავრობაშიც, პარლამენტშიც და მის გარეთაც. თქვენ აღმატებულობა, თუ თქვენ ამოსაზრებებს იზიარებთ, ქართული ერთობის დარბაზი და მეცნიერთა კონგრესი, ანუ მამულიშვილურად განწყობილ ასობით ცნობილი მოღვაწე, დაგიდგებათ გვერდით და ეჭვი არ მეპარება, ეს ქვეყანაში დაპირისპირება შეამცირებს და მხოლოდ იმ ძალებს დატოვებს ერთმანეთის პირისპირ, რომელთაც უმთავრესად მიაჩნიათ ბრძოლა ფულისა და ძალაუფლებისთვის. ეჭვი არ მეპარება, ამის გამო ისინი პრაქტიკულად უავტორიტეტული გახდებიან. ჩვენ რეალურად გთავაზობთ არა მხოლოდ ფულის, არამედ საერთოდ პოლიტიკური გამჭვირვალობის ტერმინოლოგია, პოლიტიკური გამჭვირვალობის იდეას. დიახ, მეცნიერებს მიაჩნიათ, რომ დღეს მთავარია პოლიტიკური გამჭვირვალობა. ქვეყნის გადარჩენა არის პოლიტიკურ გამჭვირვალობაში. ძნელია წარმოიდგინო დემოკრატიაზე პრეტენზიის მქონე ქვეყანა, სადაც ასეთი სიბნელია პოლიტიკაში და ეს სიბნელე გამაგრებულია ფულით. პირდაპირ ვთქვათ, დღეს რეალურად საქართველოში ფული არის ძირითადი პოლიტიკაში და არა განათლებაში, კულტურაში, მეცნიერებაში, სოფლის მეურნეობაში და ეკონომიკაში. საქართველოს ბიუჯეტის 80%-ით კი არჩევნებზეა ორიენტირებული და ამას უწოდებთ სოციალურ ბიუჯეტს, მაშინ როცა ქვეყანა შეერდება განვითარების ბიუჯეტი. თქვენ აღმატებულებავ, თუ თქვენ ზემოაღნიშნული წინადადებები მიუღებლად ან არარეალურად მიგეჩვენებათ, ჩვენ კი ფიქრობთ, რომ ერთობის შემთხვევაში ყველაფერი რეალურია, დარწმუნებული ვარ, წინ არაფერი უდგას ჩვენს მოსაზრებას, რომ პრეზიდენტის ადმინისტრაციაში თქვენი პატრონაჟით და პირდაპირი სატელევიზიო გადაცემით შედგეს იმ პროექტებისა და წინადადებების განხილვა, რომლებიც აქვთ პოლიტიკურ პარტიებს თუ არასამთავრობო ორგანიზაციებს. მეცნიერთა კონგრესი აქ წარმოადგენს ეროვნული თანხმობის პარლამენტის კონცეფციას და მოსაზრებებს საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით, რომელთაც დარწმუნებული ვარ, განსაკუთრებული მხარდაჭერა ექნება ხალხში და რომ მას ბევრი პარტია შემოუერთება. ამ იდეის ირული 10-ზე მეტი პარტია უკვე გავერთიანდით, ანუ ჩვენ სხვა გზა ავირჩიეთ, არა პარტიული ბრძოლის, არამედ ქვეყანაში პოლიტიკური სიტუაციის შეცვლის. დაძაბულობა იმდენად რთულ ფაზაში გადავიდა, რომ როგორც აქ წარმოდგენილი მოსაზრებების, ასევე სხვადასხვა პოლიტიკურ ერთეულებში არსებული ჯანსაღი წინადადებების განხილვა სახალხოდ და საჯაროდ რაც შეიძლება სწრაფად უნდა შედგეს, რომ ხალხმა დაინახოს, თუ ვინ არის ქართულ პოლიტიკაში. დარწმუნებული ვარ, თქვენთან მოვა ყველა პოლიტიკური პარტია, მათ შორის სახელისუფლებო და მით უარესი მათთვის, ვინც ამ წინადადებას უარყოფს. ჩვენი დიდი სურვილია, რომ საქართველოს პრეზიდენტი გახდეს პოლიტიკური გამჭვირვალობის იდეის როგორც მხარდამჭერი, ასევე მთავარი შემოქმედი ამ იდეის ხალხამდე მიტანასა და შემდგომ რეალიზაციაში. გიდასტურებთ პატივისცემას და როგორც
მეცნიერთა კონგრესი ასევე ქართული ერთობის დარბაზი ელოდება თქვენს პოზიტიურ რეაქციას ამ წინადადებაზე. დიახ, ჩვენ მიგვაჩნია, რომ დღეს მთავარია ბრძოლა არა პარტიების ჭრილში, არამედ ქვეყანაში რეალური პოლიტიკური სიტუაციის შესაცვლელად, რაც მოხსნის დაძაბულობას როგორც ქვეყანაში, ასევე ქვეყნის მიმართ საერთაშორისო დონეზე და რაც მთავარია, მას ექნება ხალხის მხარდაჭერა. თქვენ აღმატებულება პატივად მივიღე მეცნიერთა კონგრესსა და ეროვნული ქართული ერთობის დარბაზის გადაწყვეტილება, რომ თქვენ დამიკ ამ გამოსაგზავნ წერილზე მე მომეწერა ხელი, რასაც ვაკეთებ დიდი სიამოვნებით, როგორც პრეზიდენტობის ყოფილი კანდიდატი და პიროვნება, რომელიც ამ წერილში წარმოდგენილ წინადადებებს რეალურზე რეალურად და შექმნილ სიტუაციაში საქვეყნო ინტერესების პრიორიტეტად მიიჩნევს. აი წერილი, რომლითაც მიმართეთ ორ კვირაზე მეტი ხნის წინ პრეზიდენტს და თანაც ვთხოვეთ, სასწრაფო რეაქცია საჭირო. პრეზიდენტი უფრო გარეძალებთან მუშაობს და ერთგულებას გარეძალებს უდასტურებს. მეცნიერები არც მასირდება, სამწუხარო ეგ არის. მე ვთქვი სათქმელი, ჩვენ ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის ბატონებო, გაეთქვათ, ვერგა მე რო დღეს ვიყო პრეზიდენტი, ვთქვი და გავიმეორებ, მე გამოვაცხადებდი, რომ პრემიერ-მინისტრო გადავდოთ ყველაფერი გვერდზე, ქვეყანა მძიმე მდგომარეობაშია და მოვდივარ თქვენთან, რადგან თქვენ არ მოდიხარ ჩემთან, მე მოვდივარ თქვენთან. თუ თქვენ ორ დღეში მეტყვით, ნებისმიერ დროს მოვალთ, როცა მეტყვით. ამცირებს ეს სიმდაბლით ამაღლება დღეს, ისეთი პერიოდია, სიმდაბლით ამაღლება დღეს. ეს პრეზიდენტისგან იქნებოდა სიმდაბლით ამაღლება. ისტორიაში შევიდოდა როგორც უდიდესი, როგორც ძალიან არაერთი მეფე შევიდა, ისე შევიდოდა ისტორიაში. და თუ თქვენ არ მეტყვით, რომ როდის მოარი მოსვლა, მაშინ მე გამოვაცხადებ და ხალხმა იცოდეს, რომ ამადა ამ დღეს, ამადა ამ საათზე მოვდივარ. მოვალ, იქნებით, შეგხვდებით, მიმიღებ, შეგხვდებით, არ მიმიღებ, წამოვალ უკან, მაგრამ ხალხმა იცოდეს, მე ეს ნაბიჯი გადავდგე. დღეს ეს ჭირდება საქართველოს. დღეს ასეთი პრეზიდენტი ჭირდება ქვეყანას. დღეს ასეთი გაბედული ნაბიჯი ჭირდება ქვეყანას. დღეს არავის არ უნდა უსმინო. მე რომ ესმინა პრეზიდენტისთვის და ორჯერ ტანკებს არ დავხედროდი, უდიდესი ომი იქნებოდა, სისხლის ზღვა იქნებოდა ქვეყანაში. საკუთარი სიცოცხლის ფასად დავდექი მე იქ. მაგრამ იქეთ ამხარეთაც ქართველები იყვნენ, აქეთ ამხარესაც ქართველები იყვნენ და შევთანხმდით ჩვენ და დიდი ომი ავაცილეთ ქვეყანას იმერეთმა, ქუთაისმა და მე სიცოცხლის ფასად დავდექი და მე არ მითხოვია ხალხისთვის, რომ წადი თქვენ ძა მე უკან გამოქვევით. მე წავედი მარტო. არავის ამ ნაბიჯის გადადგმა არ უნდა, რომელიც ყველა ფიქრობს თავის ავტორიტეტზე, ყველა ვიღაცის დავალებას ასრულებს, ვიდრე ქვეყანაში იქნება, რომელიმე ხელისუფალი, რომელიც გარედან იმართება, ვიდრე ქვეყანაში იქნება, რომელიმე ხელისუფალი, რომელიც არ ემსახურება თავის ხალხს, ვიდრე ქვეყანაში იქნებიან ის ტელევიზიები, რომლებიც გარედან ფინანსდებიან და არ ემსახურებიან საკუთარ ხალხს, ჩვენ მდგომარეობიდან ვერ გამოვალთ. ყველანაირი რესურსი აქვს ამ ქვეყანას, ყველანაირი, რომ სწორი მართვის პირობებში ქვეყანაში 6 თვეში მდგომარეობა შეიცვალოს. ვერ შეძლო ეს ბიძინა ივანიშვილმა და 14 წლის თავზე, ესე იგი კატასტროფულ დაპირისპირებასთან მიიყვანა ქვეყანა. კატასტროფულ დაპირისპირებასთან. მე მაგალითად ვისურვებდი, რომ მიიღოს კანონი და გადადგეს და წავიდეს ოცნება და თქვას, ვაცხადებთ არჩევნებს. უმართავი გახდება პროცესები ქვეყანაში. არავის არ უნდა მეცნიერებს მოუსმინოს, არავის არ უნდა მეცნიერების აზრი გაითვალისწინოს. ყველა გენიოსი გამოვიდა ამ ქვეყანაში. მე ხო ჩემ მოსაზრებებს არ გეუბნებით, მე ვლაპარაკობ იმ მოსაზრებებს, რომელიც მეცნიერთა კონგრესში ქართული ერთობის დარბაზში ამ გენიალურ პიროვნებებში ჩამოყალიბდა. მე მერა ბერძენიშვილს უსმენდი ამ მოსაზრებებზე და რეზო ჩხეიძეს, არნოლდ გეგეჭკორს, ანზორ ერქომაიშვილს, ესე იგი აი საოცარი პიროვნებები იყვნენ ესე, რომელთაც უსმენდით. გივი თოიძის ამაზე იყო გამოფენა დიდ გალერიაში, მწვანე გალერიაში, როდესაც ხელი მოვაწერეთ პრემიერ-მინისტრის სახელზე წერილს, რომელსაც იმედის წერილი დავარქვით. მერე რა, პასუხი ნოლი. რა წერილები გააგზავნეს პრეზიდენტებთან, პრემიერ-მინისტრებთან, მეცნიერებმა? ნოლი. აგერ რომელიმე მიტინგზე მეცნიერი გაგიგონიათ რომელიმე სულ ეთქვა სიტყვა. ამდენ მთელი საქართველო ჩამოვიყვანეთო რაღაც და იმისი პოლიციის მინისტრი იდგა მთავარი ფიგურად სენაზე, პოლიციის მინისტრი, ნუ გინახავს ამნაირამ, სოფლიო მარიც ეგეთი რა ხო? სიტყვა მეცნიერი არ ხსენებულა. მეცნიერული ანალიზი არ ხსენებულა.
პროგრამ არხსენებულა, მეცნიერული პროგრამ არხსენებულა. ვინმე ხარგეუბნებათ, რომ სიტყვა რომ მეცნიერს არ უთხოვს, გასაგებია, რამ შეგაძულად ის ძალა, რომელზეც უნდა დადგეს საქართველო. საქართველო ვირდი არ დადგება მეცნიერებაზე. საქართველოში ვიდრე მთავარი საყრდენი არ გახდება მეცნიერული პროგრამები, ამ ქვეყანაში ნურამინ ფიქრობთ, რომ რამე იქნება წინ? პრიმიტიული პოლიტიკური აზროვნების ეპოქა უნდა დასრულდეს. ვიმეორებ, პრიმიტიული პოლიტიკური აზროვნების ეპოქაში ცხოვრობთ. ეს არის პოლიტიკური პროსტიტუციის ეპოქა. ჩვენ უნდა შევძლოთ პრიმიტიული პოლიტიკური აზროვნების ეპოქის დასრულება და გადავიდეთ მეცნიერების ერაში. ამ მიწის, ამ წყლის, ამ ჰაერის, ამ სითბოს, ამ გეოგრაფიული მდებარეობის, ამ ადამიანური რესურსების, ამ ესე იგი ბუნებრივი რესურსების, ამ ინტელექტუალური რესურსების ქვეყანას ყველაზე დიდი პოტენციალი აქვს მთელ მსოფლიოში, ვიდრე რომელიმე ქვეყანას გააჩნია. ყველაზე დიდი პოტენციალი. ამერიკელებმა ის დასკვნაც კი გააკეთეს, რომ ჩვენ საქართველოში მოწეულ პროდუქტს, ოღონდ ჯანსაღ პროდუქტს, არა ქიმიით მოწამლულს, არამედ ჯანსაღ პროდუქტს ვჭამდეთ, ჩვენ ინტელექტით შეიძლება მთელი მსოფლიო დავიპყროთ. კარგი გაგებით ვამბობ, ინტელექტით ნეტავ ვინმე იპყრობდეს ამ იმას? არავის არ აწყობს ეს. არავის არ აწყობს, იმიტომ რომ გამეფებულია ძალიან გარკვეული ძალები, ებრაული ძალები, სომხური ძალები, ნუ სხვა ძალები გამეფებულია მსოფლიოში და ნაცვლად იმისა, რომ სხვებშიც ცადონ ეს და გამოიყენონ, ებრძვიან ამას, ებრძვიან და ბრძოლა მიდის ძალიან სერიოზული და ჩვენ ვერასდროს ვერ შევიკარით ქვეყანაში. ვერასდროს ვერ შევიკარით ქვეყანაში, ისე რომ რეალურად წავიდე წინ. ყოველთვის ვიღაცა გარედან იმართება. ყოველთვის ვიღაცა რაღაცას იწყებს. ეს პუნქტი, რომელიც არის, მე ვითხოვ ჩვენ დღეს ხელისუფლებას ვთხოვთ. თქვენ გაქვთ მიღებული პრეზიდენტს, პრემიერ-მინისტრს, პარლამენტის თავმჯდომარეს, ვთხოვთ. აქ არის გამოქვეყნებული, თქვენ მიღებული გაქვთ გელაჩი, რომ დავიწყეთ ჩვენ ეროვნული სახელმწიფოებრივი დოქტრინის პროექტის განხილვა. ამ დოკუმენტში წერია პირველ ასეთი პუნქტი: საქართველო თანამშრომლობის ხელშეკრულებებს აფორმებს მხოლოდ იმ ქვეყნებთან, რომლებიც აღიარებენ მის ტერიტორიულ მთლიანობას, პატივს სცემენ მის სუვერენიტეტს, დამოუკიდებლობას და თავისუფლებას. ხმამაღლა და ხმამაღლა თქვით ასეთი რამ: ეს არის მეცნიერთა კონგრესის პოზიცია. თემურ შაშიაშვილი არ გეუბნებათ ამას. თქვენ თუ არ ახართ რუსეთთან, ხელისუფლებას მიმართავთ, თქვით ეს ხმამაღლა, გაიმეორეთ ყველამ, რომ საქართველო თანამშრომლობს მხოლოდ იმ სახელმწიფოებთან და ხელშეკრულებებს აფორმებს თანამშრომლობის თაობაზე მხოლოდ იმ ხელშეკრულებებთან, იმ ხელისუფლებებთან, იმ სახელმწიფოებთან, რომლებიც აღიარებენ მის ტერიტორიულ მთლიანობას, მხარს უჭერენ მის სუვერენიტეტს, დამოუკიდებლობას და თავისუფლებას. რომელიმე პარტიისგან მოგისმენია თქვენ ეს? არა, რატო? ყველა ეთამაშება რუსეთს. ამ შემთხვევაში რუსეთი ხო პრაქტიკულად ეს გძალავს რუსეთთან თანამშრომლობას, ხო? ამიტომ არ გინდათ ამის განხილვა, ხო? და ამაში არის ერთი პუნქტი შეტანილი: კორუფცია და ნეპოტიზმი გამოცხადდეს სახელმწიფო ღალატად. ნათესავების მეტი არავინ გაწყობ, გახსოვთ და ესე იგი თქვენ პირადი ერთგულებით ირჩევთ ხალხს და არა ქვეყნის ერთგულებით. მაგრამ ეს არ არის კიდე მთავარი. აქ არის ერთი პუნქტი, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი. საქართველოში დაუშვებელია ქვეყნის გარედან დაფინანსებული პარტიების, საინფორმაციო საშუალებებისა და არასამთავრობო ორგანიზაციების არსებობა. სახელმწიფო უნდა გახდეს მათი საქმიანობის ხელშეწყობის გარანტი. საქართველოს ბიუჯეტიდან 1% სწორედ ამ მიზნით უნდა იქნეს გამოყენებული, მისი განაწილება უნდა დარეგულიროს სპეციალურმა კანონმა. რა გინდა თქვენ არასამთავრობო ორგანიზაციებს? რატო არ უჭერთ ამ პუნქტს მხარს? არა აქვს მიღებული ისრაელს, არა აქვს მიღებული ბალტიისპირეთის ქვეყნებს, არა აქვს მიღებული ბევრ ქვეყანას. რა, თქვენ უფულოდ რჩებით?
ჩვენ ვამბობთ რომ საქართველოს ბიუჯეტის 1% და ყველა ვიქნები დაინტერესებული დიდი იყოს ეს ბიუჯეტი, იმიტომ რომ დიდის 1% მეტი იქნება. დღეს ხო ეს გამოდის 300-400 მილიონი ლარი წელიწადში. 300-400 მილიონი. მე ვამბობ იმას, რომ მოდით ვიფიქროთ ყველა ქვეყანაზე, საქართველოს ბიუჯეტზე, ძლიერი ბიუჯეტზე. იყოს ჩვენი ბიუჯეტი ძლიერი, გადავერთოთ ეკონომიკაზე, ვაკეთოთ საქმე, იქნება დიდი ბიუჯეტი, გექნება დიდი ფული. თქვენ რა, მანდამაინც გარედან შემოსული ფულია, კარგი? მე ვამბობ ხმამაღლა, გარედან შემოსულ ფულს მოყვება ყოველთვის დავალება. სესხსაც, რომელსაც სახელმწიფოს ხელისუფლება იღებს დიდი სიამოვნებით და გახვიეს ქვეყანა უბედურებაში, და მართალია ამერიკას და ევროპას ეხლა ხმამაღლა რო გელაპარაკებათ, იმიტომ რომ როცა იღებდით ამ მილიარდებს ყოველწლიურად, რატო იღებდით? მიგეხედათ ქვეყნისთვის. და გარედან შემოსული ფული უბედურება, ყველა ფული რომელიც გარედან შემოდის, იგი მოდის გარკვეული მიზნით. ჩვენ ვიფიქროთ საქართველოზე. აი ქართული, აი როგორი ქართული პოზიცია აქვს მეცნიერთა კონგრესს. მეგობრებო, თქვენ მოგწონთ არ მოგწონთ, თემურ შაშიაშვილი თუ სხვა ვინმე, მხარი დაუჭირეთ მეცნიერთა კონგრესს, მხარი დაუჭირეთ იმ პარტიების წინააღმდეგებას, რომლებმაც თქვენ ჩვენ სხვა გზას ვირჩევთ ქართულს. ქართული გზა, ანუ ჩვენ სხვა გზას ვირჩევთ, ვიდრე აქვს ხელისუფლებას და ვიდრე აქვს ოპოზიციას. მათ აქვს დაპირისპირების გზა, ჩვენ ვირჩევთ თანამშრომლობის გზას. ჩვენ არ ვირჩევთ დაპირისპირების გზას უცხოეთთან. ჩვენ ვირჩევთ მთავარ გზას, რომ ქართულ ინტერესზე ზედდება უნდა მოხდეს სხვა ზეგი უცხო საზღვარგარეთის ქვეყნების ინტერესას ზედდება უნდა მოხდეს ქართულ ინტერესზე. ჩვენ სხვის ინტერესს კი არ უნდა ვიცავდეთ. სხვები უნდა იცავდნენ ქართულ ინტერესს და ქართულ ინტერესზე უნდა ხდებოდეს ზედდება. აი მიდგომები, აი პოზიცია, აი საქართველო, აი ქართული განწყობა მეცნიერებში ეს. ვიამაყოთ ყველამ, რომ ქვეყანას ასეთი მეცნიერები ყავს. ვიამაყოთ ყველამ, რომ საქართველოს მეცნიერებმა შეძლეს ბევრი ლამის გაკეთება. გუშინ ალეკო თავხელიძის სახლზე მემორიალური დაფა გაიხსნა, იქ ვიყავი. დიდი მადლობა ნოშერევან თავხელიძეს, მის ბიჭს, ერთ-ერთ საინტერესო მუსიკოსს და ძალიან საინტერესო პიროვნებას და ოჯახს მთლიანად. მეცნიერებათა აკადემია ყველანი იქ იყვნენ ბევრი რამ და მე ვთვლი, რომ ესე იგი საერთოდ ძალიან ცოტა რამ იციან ამ ვებერთელა პიროვნების შესახებ. ამ ვებერთელა პიროვნების შესახებ. დუბნაში ქართველი კაცი პრაქტიკულად მთელი სამეცნიერო ცენტრი, მსოფლიო მნიშვნელობის სამეცნიერო ცენტრის ხელმძღვანელი იყო. საქართველოში რა უქნეს? გააქციეს. და სადო უნიჩი? მოსკოვის უნივერსიტეტის რექტორმა ერთ-ერთ ქვეყანაში რო შევხვდი, მოვიდა ჩემთან და მე არ ვიცნობდი და მოვიდა და მითხრა, რომ საქართველოდან ხარ, ძალიან კარგიო მითხრა და ჩაუმართვა ხელი, როინ მეტრეველი მოიკითხა, თქვა რომ დიდი მეცნიერია ძალიან, ანუ კარგ ქართულ მეცნიერებს ელაპარაკა და მითხრა: დიდი მადლობა მინდა გადაცეთ მიხეილ სააკაშვილსო. თო გამიკვირდა და მიხეილ სააკაშვილს აზრ მეთქიდა: თავხელიძე რო გამოაქცია ეკედანო, როგორც კი ჩამოვიდაო იმ წუთშივეო, სხვასთან რო არ დაეწყოთ, სხვას რო არ მიეღოო, ბაუმანს და იმათ რო არ მიეყვანათო, ჩვენთანო მოსკოვის ლომონოსოვის უნივერსიტეტში მოვიყვანეო, სპეციალური კათედრა შეუქმენი და ვამაყობ, რომ სოფლიო რანგის მეცნიერი არის ჩვენს უნივერსიტეტში, ჩვენთან გაქვს, ჩვენგან გავაქცი. ერთი აკადემიის, სოფლის აკადემიის პრეზიდენტი დაიჭირეს და მეორე ესე იგი გააქციეს ქვეყნიდან. აი ეს იყო დამოკიდებულება მეცნიერებისადმი, რომელიც არ შეცვლილა. საქართველოს მოსახლეობამ უნდა შეცვალოს მეცნიერებისადმი დამოკიდებულება, ხელისუფლებების და მისიც. ერთხელ თუ მოხდება, რომ მეცნიერული პროგრამებით გამოიმარჯვებს რომელიმე ძალა ქვეყანაში, ერთხელ თუ მოხდება, რომ მეცნიერული პრინციპებით მოვა პარლამენტი, რომელიც აი ეროვნული თანხმობის პარლამენტი, რომელიც ახლა მეცნიერებმა შეიმუშავეს, და თუ ამას ყველა პარტია არ დაუჭერს მხარს, მაშინ აი იმ პარტიების ერთობას, რომლებიც ამბობენ შუა კი არ უნდა გაიკრიფოს, არამედ უნდა შეიკრიფოს და რომ ჩვენ სხვა გზა ავირჩიეთ, თუ ამ ძალებს დაუჭერენ მხარს, მაშინ ჩათვალეთ თქვენ, რომ სრულიად სხვა სიტუაცია შეიქმნება ქვეყანაში. არაფერი
დასაკარგი არა აქვს ამ ქვეყანას. ეხლა ამ მთავარი არის ეს კრიზისი გადავიტანოთ. მე ძალიან მინდა რომ ამერიკას საქართველოსში მეცნიერთა კონგრესის სახით ყავდეს სერიოზული დასახდენი. ევროპას საქართველოსში მეცნიერთა კონგრესის სახით ყავდეს და იმ ძალების რომლებიც სერიოზული დასახდენი. მე ძალიან მინდა რომ რუსეთის სამეცნიერო წრეები ბევრს თანამშრომლობდნენ ქართულის კულტურის მოღვაწეებთან, მეცნიერებთან. მე არ მინდა რომ ამერიკა იმ ხალხის დონეზე დარჩეს, ვინც მათ ინტერესებს დღეს ახმოვანებს საქართველოში, სამარცხვინო ამერიკისთვის, ისევე როგორც ევროპისთვისაა სამარცხვინო. და ისევე როგორც იმისთვისაა სამარცხვინო, რომ ესე იგი ყველა იმის ტელევიზიაში დღეს კინორეჟისორი ზის, რომელიც ნუ თავარია რომ კინორეჟისორი რომელიც ნუ ბევრი რამის გამო თვითონ მიკვირს, თვითონ რატო იღებს ამ პასუხს, რა არის ეგ? რისი ის არის რომ ხედრიონთან ურთიერთობა არაკლია, არაფერი სხვა ისინი არაკლია, მე მის წინაამდე კი არა ვარ, პატივისცემელი ვარ, ახლობლებიც ვართ, ყველაფერი, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ხელისუფლება დღეს ეხდნობა ვის? მოთამაშე ძალებს, ქურდებს, მაფიოზებს? წესიერი ხალხი მათ არ ჭირდება დღეს, იმიტომ რომ წესიერ ხალხს სადა აქვს გავლენა ხალხში ისეთი, როგორიც აქვს ამათ? აი ეს უნდა შეიცვალოს ქვეყანაში. ეს არის მენტალური, ეს არის ინტელექტუალური, ესე როგორც იტყვია, რევოლუცია. და ამას გამოგონება კი არ უნდა. 30 წელია მუშაობენ მეცნიერები, ამათ ჩამოყალიბებული აქვთ ყველაფერი. ეს არის ბედნიერება. ნუ იქნები თუ იმედოდ დავიხსნა თავი ამ უბედურებებისაგან და ამ უბედური პოლიტიკური ძალებებისაგან, დავიხსნა თავი. 1000 გზის თქვენს მეცნიერებმა ამ პოლიტიკური ძალებით, ამ პოლიტიკოსებით, ამ პოლიტიკური პარტიებით ქვეყანას მომავალი არ აქვს. 20 წელია საუბრობენ ამაზე. პარტიებში არის ზნეობის დეფიციტი, ზნეობრივ ადამიანებში პარტიების მიუღებლობა. ეს, მაგრამ მოგიგეს პარტიებმა, იმიტომ რომ თუ პარტიის წევრი არ გახდი, დავით აღმაშენებელი ვერ გახდება ხელისუფლებაში, ვერ შევა თუ პარტიის წევრი არ გახდა, ან პარტიას არ მიეკედლა, ან პარტია არ შექმნა თვითონ. ამიტომ ლაპარაკობ ჩვენ ეროვნული თანხმობის პარლამენტის შექმნაზე. იდეა არის უმნიშვნელოვანესი, ამიტომ ლაპარაკობ ჩვენ პოლიტიკურ გამჭვირვალობაზე და არა მარტოპარტიების. თქვენ წარმოგიდგენიათ, რატო არ მიდის პრეზიდენტი ამ ნაბიჯზე, რომ შეკრიბოს ყველა პარტია და უთხოს მოდით, აი აგერ 10 წუთი, 15, 15 წუთი, ყველა მიდის პირდაპირი გადაცემით და მოიტანეთ ერთი რა პროგრამები გაქვთ ქვეყნის ქვეყანაში სიტუაციის გარმოხვთვის. ხალხმა მოისმინოს და დაინახოს, ვისა აქვს ეს პროგრამები. მე გარწმუნებ თქვენ, რომ უკეთესი პროგრამა ვიდრე მეცნიერთა კონგრესსა აქვს, არავის არ ექნება. ეს არ უნდა სწორედ რომ დაანახონ ხალხს, რომ მეცნიერთა კონგრესი და ეროვნული თანხმობის პარლამენტი და არჩევნებთან დაკავშირებული მისი პოზიცია არის ძალიან კარგი და სუდი. ყველას უნდა სათავისოდ მოირგოს კონსტიტუცია, ყველას სათავისოდ უნდა მოირგოს საარჩევნო კანონის, ყველას სათავისოდ უნდა მოირგოს სასამართლო. მეცნიერები სახელმწიფოზე არგებენ ამას ყველაფერს. აი ეს არის განსხვავება. მეცნიერი ფიქრობს მომავლის საქართველოზე, პოლიტიკოსი ფიქრობს არჩევნებზე. ვინც მომავლის საქართველოზე ფიქრობს, ეს ჩერჩილის გამონათქვამია, აი ეს არის ბედნიერება. და აი ბოლოს, აი მე თაბუკაშვილის ქუჩიდან ქუჩაზე, ქუჩა არის ჩემი შვილები, სწორედ თაბუკაშვილის სკოლაში სწავლობდნენ და ვარ ბედნიერი რომ ამ სკოლას სახელი მეუწოდე და თაბუკაშვილის პროსპექტის მე ქუთაში არ დაბადებულა, მაგრამ დიდი კაცი იყო ძალიან, დიდი ეროვნული კაცი იყო და მე ძალიან მადლობელი ვარ მისი ყველაფრით. ესე იგი ჩემთვის დიდი გაკვეთილები მოუწია, ესე იგი რეზო თაბუკაშვილს დიდი გაკვეთილები. მარტო ის რომ ერთხელ რომ უთხარი პეტერბურგში სტუდენტების შეკრებას ვაკეთებთ კიდე ჩამოდის საქართველოს სახელით სიტყვა უთხარითქო, მითხრა რომ საქართველოს სახელით მე სიტყვის თქვის უფლება არ მაქვს. საქართველოს სახელით სიტყვის უფლება აქვს მხოლოდ პატრიარქს. რეზო თაბუკაშვილმა, ამ უდიდესმა ეროვნულმა კაცმა თქვა. დღეს ჩვენ ვლაპარაკობთ იმას, რომ მთავარი ეროვნული კაცი ქვეყანაში არის ბიძინა ივანიშვილი. ეს ხო შეურაცხყოფაა თვითონ ივანიშვილის ეროვნული იდეის და თავისთავად ჩვენი ეკლესიის და ყველაფრის შეურაცხყოფაა. ნახეთ როგორია დამოკიდებულება მეცნიერებისადმი, ასე ცნობილი მეცნიერების გააქცევენ, ის არის. მე დარწმუნებული ვარ რომ როგორც
რეზო თაბუკაშვილზე დიდი რამეები გადაიღები, მე ისევე დარწმუნებული ვარო, ესე იგი ალეკო თავხელიძეზე ძალიან მნიშვნელოვანი ისინი იქნება, მაგრამ დღეს ეს მე გავიხსენე, იმიტომ რომ ლაშა თაბუკაშვილს აქვს ერთი უნიკალური გამონათქვამი. მაშინ დალბება მკერდში იარა, ვიმეორებ, მაშინ დალბება მკერდში იარა და მაშინ გეტყვი იმ მთავარ სათქმელს, და მაშინ გეტყვი იმ მთავარ სათქმელს, როცა დამინდობს ბელი კი არა, როცა ქართველი დაინდობს ქართველს. აი დღეს ეს არის ლაშა თაბუკაშვილის სიტყვები ეს. წყნარად არის დიდი ქართული განწყობის კაცია, წყნარად არის დღეს, თავისთვის არის, მაგრამ მაგარი რამ თქვა, როცა ქართველი დაინდობს ქართველს, ერთმანეთს არ ვინდობთ ხალხო. ეს არის ჩვენი უბედურება. აი ამიტომ არის საჭირო მეცნიერული პროგრამები, ამიტომ არის საჭირო დიდი, როგორც იტყვიან, რაღაც შენდობა, ამიტომ არის საკუთარ თავზე გამარჯვება საჭირო, ამიტომ არის ბევრი რამ სიმდაბლით ამაღლება, იმიტომ არის საჭირო. ხელისუფლებაში მყოფი ყველა უნდა ფიქრობდეს, რომ თანამდებობა კი არ ამაღლებს ადამიანს, ადამიანი ამაღლებს თანამდებობას, და ის ადამიანი ამაღლებს თანამდებობას, რომელიც სიმდაბლით მაღლდება. სიმდაბლით ამაღლებას უნდა დიდი ძალა, დიდი ინტელექტი, დიდი ენერგია, დიდი სულიერი ენერგია, ყველანაირი ენერგია ჭირდება. როგორც ლასალი ამბობდა, ტვინის ფიზიკური ენერგიაც კი ჭირდება მას. გამარჯვებით ვიღოთ ბატონებო, გამარჯვებით. საკუთარი კედლები მიწყობდა ხელს მამაჩემის აშენებული სახლიდან, მამაპაპისეული სახლიდან გადმოვცემ ამას ყველაფერს და მიხარია, რომ დედამიწის ზურგზე მამაპაპისეულის გარდა ჩვენს ოჯახს არაფერი გააჩნია, და ორი ბინა, ორი სახლი და რაც მომცა სახელმწიფომ, იმიტომ რომ მეკუთვნოდა ერთი ერთ რექტორს ვაჩუქა და მეორე რექტორს, იმიტომ ვარ მე დღეს ასე გაბედულად, იმიტომ მაქვს უფლება ვილაპარაკო იმაზე, რომ მეცნიერება და მხოლოდ მეცნიერება. გამარჯვებით ვიყოთ.